დილამშვიდობისა დღეს 22 ივნისია 8 საათი და 30 წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ განთიადია პირდაპირ ეთერში დღევანდელ ეთერს კახამიქაშვილი და რუსუდან გეჯაძე წარუწყობით. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, სასიამოვნო წარმატებულ დღეს გისურვებთ და ასევე ნაყოფიერ დილას და უახლოესი საათნახევრის განმავლობაში ჩვენი გადაცემა განთიადი ჩვენი სტუმრების მეშვეობით შეეცდება რომ თქვენთვის საინტერესო დაიწყოს დილა ბუნებრივია, რაც უკვე წარმატებული დღის საწინდარი იქნება. ვიდრე გაგაცნობდეთ სტუმრებს თუ ვინ იქნებიან დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ტრადიციულად უნდა გაგაცნოთ საეკლესიო კალენდარი. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამუზიკოლო ეკლესია იხსენიებს კირილე ალექსანდრიელ მთავარეპისკოპოს ღირს იოანეს შავთელგაინათელს და მოწამეებს თეკლას, მართას და მარიამს წმინდანების მეუღლება გვეწეულდეს უფლის წინაშე და რაც შეეხება ანონს თუ ვის შეგახვედრებთ დღევანდელი გადაცემის საშუალებით. თავდაპირველად მოძღვარი იქნება ტრადიციულად პირველი სტუმარი, ამჯერად მობრძანდება ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია და ჩვენი საუბრის თემა იქნება მოზრვისა და მრევლის ურთიერთობა. თეონა ნოზაძე შემოგვიერთდება ასევე პირდაპირ ეთერში, აგროფეისის საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი. აგროფეისი გახლავთ ახალი აგროპორტალი, რომელიც ფერმერებს სხვადასხვა სახის დახმარებას გაუწევს. ასევე ჩვენთან მობრძანდება თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი ბატონი თემურ ბოლთაშვილი. ჩვენ ვისაუბრებთ რეფორმებზე ამ სამსახურში და გამოწვევებზე, რომელიც ამ სამსახურის წინაშე დგას. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდებიან ია ბაგრატიონ მუხრანელი და გოგი წერეთელი, რომ და ჩვენ ერთად წარვადგენთ ახალ წიგნს, საქართველოს თავადაზნაურობის მესამე ტომი. ფიქრობთ, რომ მრავალფეროვანი და საინტერესო გადაცემა გელოდება წინ, ასე რომ დაიწყეთ დილა განთიადთან ერთად, შეიტყვეთ ბევრი რამ საინტერესო, სასიამოვნო, საჭირო, ვიდრე მოძღვარი შემოგვიერთდებოდეს ეთერში, ვიდეო ჩანახატი ვნახოთ და უკვე დეკანოზი შალვა კეკელიევ საინტერესო თემით შემოგვიერთდება, ასე რომ დაიწყეთ დილა ჩვენთან ერთად. დროებით.
გრძელდება ჩვენი გადაცემა, ყველას კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით მოგესალმებით და სასიამოვნო დღეს გისურვებთ. შემოგვიერთეთ დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი. ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შაულა კეკელია. მამაშაულა დაგლოცე დილომშვიდობისა. ბრძანებისთვის ვიდრე ჩვენს სასწავლო თემაზე გადავალთ, გვინდა ჩვენი ტელევიზიის სახელით მოგელოცოთ. შეიძლება საზოგადოება მითის, რომ 17 ივნისს კვირას მის მოუწმინდესობამ დაგაჯილდოვოთ მეორე ჯვრის უფლები. თავდაბლობის გამო მართალი არ გიკეთიათ ახლა, მაგრამ ეს პატივი გებუცათ და ჩვენ ვნახეთ კადრები, შეიძლება ბევრმა ნახა, მრევლმა როგორი სიყვარული და სიფოთი მოგელოცათ 40 წლის იუბილეში შეგისრულდათ თან. ასევე თქვენი მოძღვრი და პროტოპრესვიტერი გიორგი ზვედაძის დაბადების დღეა დღეს და მასაც ულოცავთ და სიმბოლურად დაემთხო, რომ თქვენი მოძღვარია მამა გიორგი და ასევე ამ ვიდეომ რაც ჩვენ ვნახეთ, გაგვიჩინა საფუძველი, რომ ვისაუბროთ მოძღვრისა და მრევლის ურთიერთობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ თქვენს ტაძარში ეს ურთიერთობა მართლა განსაკუთრებულია, ძალიან დიდი სითბო და სიყვარული ტრიალებს. მამაშაულა, როგორი უნდა იყოს თავდაპირველად დავიწყოთ მოძღვრის დამოკიდებულება მრევლთან, სულიერ შვილთან. პირველ რიგში დიდი მადლობა მოლოთისათვის. ძალიან ბედნიერი ვიყავი, მე დღეს რაღაც საოცარი განცდა მქონდა, ალბათ ისეთ ყველაზე ლამაზ დაბადების დღე იყო მის ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ დაბადების დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ღმერთი ინებებს და შენ ამ ქვეყანაზე მოგავლენს, ადამიანი უნდა გამოიყენოს დაბადების დღე და ძალიან მნიშვნელოვანია შენ გქონდეს დაბადების დღეს მე პატივისცემა, იმიტომ რომ ღმერთმა იმ დღეს შენ გაჩვენა ინება ამ ქვეყანაზე, გაჩვენოს უცხო და ხშირად მომისმენია, რომ დაიწყო ჩემი დაბადების დღე და მე რომ ამბობენ, ეს არის გმობა, ღვთის გმობის ტოლფასია და შენ ღმერთს გმობ ამ ყველაფრიდან. ძალიან ბედნიერი ვიყავი ამით, ესე ძალიან დიდი მადლობა რომ აი მამა გიორგის მიულოც დაბადების დღე, მამა და თან ეს თემაც დაემთხა. მოძღვრისა და სულიერი შვილის ურთიერთობა, მამა გიორგი ჩემი მოძღვარი არის, მან თუ რამე ცხოვრებაში რამე მაქვს, არამე მისწავლე, ყველაფერი მისგან ამბობს მამა გიორგისგან და საოცარი ადამიანის პროტოპრესვიტერია, აკადემიის რექტორი არის, გამორჩეული მოძღვარი და ზუსტად აი როცა აი მოძღვრის სახეს ადამიანი აიღებს, აი მამა გიორგი უნდა იყოს ადამიანი მაგალითად, რომ აი როგორც მამა გიორგი დაუშვი არასოდეს არ იღლება ეს ადამიანი. დღედაღამე სულ მოღვაწეობაში იცით რომ ის უპატრონო ბავშვის სახში გაიზარდა და რამდენ რამეს მიაღწია, ძალიან დაუღალავი დიდი შრომით და სულ ღმერთის შემწეობით და ღმერთის დახმარებით. მან საკუთარი თავი შეწირა. აი მოძღვარს ესეთივე უნდა იყოს. მოძღვარმა საკუთარი თავი უნდა შეწიროს ბრევლისათვის, უნდა შეწიროს ეკლესიისათვის საკუთარი თავი და მან საკუთარი თავი სხერპლად უნდა გაიღოს. აი ნამდვილი მოძღვრობა არის ეს. და მარტო სულოდკე ესეთი და საოცარი განათლება აქვს მას. იცით ყველამ რომ აი ერთ-ერთი გამორჩეულია, თუნდაც აი განათლების ხოლმე სამაგალითო მოძღვარია. რაც შეეხება მოძღვრის და სულიერი შვილის ურთიერთობას, აი თუნდაც აი სულიერი შვილებისაგან რომ დავინახოთ ეს აი მათი ეს სურპრიზად მომწყვეს მათი ყველაფერი. აი მეტირებოდა ძლივ შევიკავე თავი რომ არ მეტირა, იმიტომ რომ აი როგორ ეცე მოძღვარს კიდევ აშერ მეტი мотиваცია გეძლევა, სულიერი შვილებისგანაც ხედა ამ ყველაფერს. და დღეს ვეუბნებოდი დილით რომ გავიღვიძეთ ჩემი შვილებმა მომლოცეს დაბადების დღე და ესეთი რამე ვუთხარ რომ თქვენი მოლოცვა დაბადების მომლოცვა იქნება რა თქვენი ცხოვრების წესი. ჩემს ყველაზე მეტად გამახარებს ის რომ თქვენ ერთმანეთი გეყვარებათ და დედმამიშვილს ერთმანეთი რომ გეყვარებათ, ესაა ჩემთვის ყველაზე დიდი სიხარული. და რომელსაც მე ესე ვემართ, რომელსაც ესე ვუთხარ რომ თქვენი ყველაზე დიდი მოლოცვა ჩემთვის იქნება ის რომ თქვენი ცხოვრების წესი იქნება ქრისტეს, როცა თქვენ ერთმანეთი გეყვარებათ, როცა თქვენ ეშმაკს უარს ეთქვით შემოთავაზებულ ცოდვებზე და ღმერთს გაახარებთ. ეს არის მოძღვრისთვის ყველაზე დიდი სიხარული, იმიტომ რომ მოძღვარი ყველაზე მეტად ხარობს მაშინ, როდესაც ერთ ადამიანს მაინც გამოგლიჯავს ეშმაკს, ერთ ადამიანს მაინც გამოგლიჯავს ცოდვიდან და ცოდვა ჩამოაშორებს. აი ამაზე დიდი სიხარული მოძღვრის არ არსებობს. და თქვენ ნახეთ მათი ერთობა ტაძარშიც და ტაძარს გარეთაც და აი ყველაზე ტკივილი მოძღვრის არის, როდესაც მოძღვარს ყველაზე მეტად მაშინ თქოცა მრევლის ცოდვაში ვარდება. აი ამაზე ტკივილი არ არსებობს, აი ვერავინ გაიგებს იმას, თუ როგორი ტკივილია, როცა მოძღვართან მიდის მრევლი და ეუბნება აღსარებაში, რომ მან საშინო ცოდვა ჩაიდინა. უმძიმესი ტკივილია ამისთვის, მაგრამ აი მოძღვარმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმის, რომ აი მრევლი რაღაცნაირად აი ღმერთთან დაახლოს. ესა მოძღვრის მიზანი და მრევლიც უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ აი ბოლომდე გაყვეს მოძღვარს, ბოლომდე წაყვეს მას და ძალიან ბევრი შრომა ჭირდება მოძღვარს, საოცრად ბევრი შრომა ჭირდება, განსაკუთრებულად აი საოცრის კაბინეტის გუშინ ვკითხავდი გაბროქცის ხადაგები, ესეთი რამე ეწერა გაბრიელ ქიგოძეს და რომ ისე ცხოვრობთ, როგორც ლოცულობთ და როგორც ლოცულობთ, ისე ცხოვრობთ. ანუ ჩვენი ცხოვრება დამოკიდებულია ჩვენს ლოცვაზე და ჩვენი ლოცვა დამოკიდებულია ჩვენ ცხოვრებაზე. ანუ ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ლოცვა ერთი და იგივე არის. როცა ადამიანი მთელი გულით ლოცულობს, აი ისა მისი ცხოვრების წესი სხვანაირად ხდება. ამიტომ აი მოძღვარი ბოლომდე უნდა შრომობდეს ამისთვის, ბევრი უნდა გააკეთოს, რომ რაღაცნაირად ეს საკუთარი ცხოვრება მრევლისთვის შეწიროს. აი ხშირად აი სამწუხაროდ რაღაცას ხდება ხოლმე, რომ ზოგჯერ ბევრს ვთქვამთ ჩემთვის, რომ აი მოძღვარი რაღაცა მრევლს არჩევს ერთმანეთისაგან. და ეს გამორჩევა ზოგჯერ ხდება ხოლმე რაღაცა იმ ნიშნით, რომ ვიღაცა თანამდებობის პირია, ვიღაცას თუნდაც პრომეთ საშუალება აქვს, რაღაც ამის პრომეთ ყურადღებას აქცევს, იმას ნაკლებ ყურადღებას აქცევს. ეს მოძღვრისთვის ძალიან დამანგრეველი. არ შეიძლება მოძღვარი ესე იქცეოდეს, როგორც ახლა მაგათ ადამიანს, რომელსაც მაგათ 5 შვილი ყავს ან 7 შვილი ყავს. ამ შვილებში 2 შეიძლება ძალიან წარმატებულია
ხუთი შვილიდან სამი შეიძლება წარმატებული არა, შეიძლება ნამდვილი მშობელმა შვილები გაარჩიოს, ამით ერთმანეთსგან და აი რადგან იმის წარმატებული ამისკენ იყოს და ეს შვილები მიატოვოს, ან მათ ყურადღება არ მიაქცეს, ან ის ხომ მშობელი არასოდეს არ იქნება. ესევე მოძღვარი, რომელიც ესე გამორჩევას დაიწყებს, მრევლისა და რაღაცა გამოარჩევს რევს, ის მოძღვარი ვერასოდეს ვერ იქნება. იმიტომ რომ ეს ანგარებითი დამოკიდებულებაა რაღაცა და აი ეს მოძღვარი უნდა ცდილობდეს, რომ მისთვის ყველა მრევლი ერთნაირი იყოს და ყველას ერთნაირად უნდა ზრუნავდეს. განსაკუთრებულად აი მოწყობილობაში როგორ არის, აი მრევლი რაც უფრო მეტ ძიმ მდგომარეობაში იმას უფრო მეტ ყურადღებას აქვს, როგორც აი შვილი. რომელსაც არ მეცადინეოს, ხო, იმას უფრო მეტ დროს უთმობ, ხო? უძიხარ და ვინც მეცადინე ხარ და უჯდები და ხარ და მეცადინე, ანუ ისედაც მეცადინეობს და ხარ და უჯდები და ვინც არ მეცადინეობს, იმასთან ერთად ძიხარ, შენც იმასთან ერთად მეცადინეო ხშირად, რომ რაღაცა ესევე მრევლთან დაკავშირებით, აი მრევლს რო ხედავ რაღაც ცოდვა ვერ გამოყავს, მასთან ერთად ხარ. რომ აი ის ამ ცოდვებიდან გამოიყვანო, რომ ის ამ ცოდვებს გამოგლიჭო და მასთან ერთად ეწო ცხოვრებას. მამაშალო, ხშირად მსმენია მე და ალბათ თქვენც რომ აი დაუშვათ უთქვამთ, რომ მინდა სადღაც მივიდე მოძღვართან, სასულიერო პირთან, რომელიც რამე წეზე დაუშვათ აღსარება მინდა, სახლის კურთხევა მინდა, პანე სხვადასხვა. მაგრამ რაღაცა ვერიდება, რაღაცა ფიქრებს, რომ აი არ შევაწო ხომ მოძღვარი იქნებ დაღლილია, ან იქნებ უარი მითხრას, იქნებ ცოცხასიათზე. აი ეს რამდენად სწორი დამოკიდებულია, როცა მისგან ელი შველას, ან ყოფილი ისეთ შემთხვევაში გაგიგია თქვენ ალბათ, რომ მივედი მოძღვართან, უთხრა რომ აღსარება მინდა, მოძღვარი მითხრა შენთვის არ მცალია ეხლა და საერთოდ აღარ მომინდა ეკლესიაში მისვლა. ეგ ხო არა პირიქით აი ზუსტად ეს ადამიანი მოძღვარი მრევლს არ ერჩევს. მრევლი ირჩევს მოძღვარს. ანუ შენ არჩევ ისეთ ადამიანს მოძღვარად, რომელიც შენთვის იქნება მამაც, მეგობარით, ძმაც, უახლოესი ადამიანი. აი როგორც შენ მეგობართან არ მოგერიდება რაღაც ძმა და მიხვალ და შენ გულის ტკბილს, აი მეგობარს ხო შენით ერჩევ. მეგობარს ადამიანი ვერ შეგირჩევს, ხო? ვინ არის შენი მეგობარი? მეგობრად თვლი იმ ადამიანს, ვისთანაც ყველაზე მეტად გახსენე ხარ, ვისთანაც შეგიძლია ყველაფერზე ესაუბრო, ანუ გული გადაუშალო მას, უცებ რამე გაგიჭირდება, გაიქცე მასთან, მოუყვე შენი ამბავი, რაღაცა დიდი სიხარული გავს, გაიქცე მასთან და ეს შენი სიხარული გაახარო, იმიტომ რომ ეს შენი მეგობარი და ის შენთან ერთად გაიხარებს. აი ზუსტად ესეთივე დამოკიდებულება უნდა იყოს მოძღვარსა და სულიერ შვილს შორის. ანუ აი სულიერი შვილს ერთი სული უნდა ქონდეს, მოძღვარს გააგებინოს და მოძღვარს ერთი სული უნდა ქონდეს, სულიერ შვილს მოისმინოს. ტკივილის და სიხარულის. აი ეს დამოკიდებულება და სადაც ესეთი დამოკიდებულება იქ მორიდება უკვე აღარ არსებობს, რომ რაღაცნაირად აი არ მოგერიდება ის მოვა და გეტყვის და მოძღვარი როცა მეგობრები ხართ, ახლა რომ პირდაპირ გეტყვის, რომ იცი დღეს ამცალი, ან ამას ვერ გაგიკეთებ, იმიტომ რომ აქ შეზღუდულობა არ არსებობს ურთიერთობაში და ურთიერთგაგებით ახლა ადამიანი მიხვალ და ეტყვი ამას და ისიც პირდაპირ გეტყვის თავის პასუხს და აქ არაფერი თუ არ ეცლება, ბუნებრივად ვერ გამოყვება. თუ ეცლება უეჭველი გამოყვება, შენ არ უნდა მოერდო ამ როგორც აი მეგობართან, მეგობრობა მე SMS-ს, მეგობართან არაფერს არ გერიდება და მეგობრობასაც იმას ნიშნავს, რომ მასთან ბოლომდე გახსნილი ხარ და არაფერი მასთან დასამალი არ აქვს და პირიქით აი მასთან აი როგორ ახარ იცი აი მეგობართან აი არ თამაშობ არაფერს პირიქით ბოლომდე აი საკუთარი თავს ბოლომდე გაშლებული ხარ მის წინაშე ესე მოძღვართანაც ბოლომდე გაშლებული უნდა იყოს შენ მოძღვართან რომ აი ბოლომდე ის შენ სულში შემოვიდეს და შენ მასში შეხვიდე ხშირად მithქვას ხოლმე მრევლისთვის აი ძალიან ხშირად აი მრევლს წდება ხოლმე გული რომ ვიღაცასთან ეს ახლოს ამოძღვარი ვიღაცას ახლოს არ არის ესეც არის ხოლმე ხშირად ეს ყველაფერი მრევლზეა დამოკიდებული მრევლი თვითონ და აქტიურობს ადამიანს და თვითონ მრევლიც თვითონ ესე ზოგი მრევლი ისე დაკეტილი რომ არ გიშვებს შენ ამ ურთიერთობაში და ესევე ზოგი მოძღვარია პირიქით დაკეტილი და მრევლს არ უშვებს არაფრით ერთადერთი რამე დღეს რაც ადამიანებს ჭირდება აი რაც ახლა ბოლო წამშიც ვაკვირდები ხო აი მრევლთან ურთიერთობაში არაფერი არ ჭირდება ერთადერთი ჭირდება სიყვარული აი არ ჭირდება ადამიანს არც ქადაგება რომ აი ახლა დღესაც უყურებ რასაც უფრო ვაკვირდები ხო არ ჭირდება არც ქადაგება არც იმისახსნა ადამიანს უნდა ანახოს რომ ადამიანი გიყვარს და ადამიანი რომელიც დაინახავს რომ შენ ის გიყვარს და თელი არსებით და გულწრფელი ხარ მასთან ამ სიყვარულში ის შენ ბოლომდე გამოყვება ის გამოყვება მცნებებზე ყველაფერზე გამოყვება ქადაგებასაც გიჭირებს ყველაფერზე გიჭირებს იმიტომ რომ თუ მანიცის რომ შენ და ის დარწმუნება რომ შენ ის თელი არსებით გიყვარს ის ყველაფერზე გამოყვება და რამდენად მნიშვნელოვანია მამაშალო მოძღვრის ცხოვრების წესი ხანდახან ხსმენია რომ დაუშვათ მოძღვარი ერთ ქადაგებს ამბიონიდან და ცხოვრებაში თვითონ სხვანაირად ცხოვრობს ანუ საქმე და ლაპარაკი ურთიერთკავშირში მოძვრისგან რომ რასაც ლაპარაკობს საქმით იმას აღასრულებდეს. პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს ეპისტოლეებში რომ საქმე რწმენის გარეშე მკვდარია და რწმენა საქმის გარეშე მკვდარია. ანუ აი შენ სხვას ლაპარაკობდე და სხვანაირად ცხოვრობდე გამორიცხლა აი ხშირად ახლა შენ უკადაგო მრევლსო იმარხულე და შენ არ მარხულობდე იქადაგო იმაზე რომ იცი და არ განეკითხო და შენ განეკითხავ ესე მოვიდა შენ ამას აკეთებ როგორ შენ მაგალითად უნდა იყოს ყველაფერი ისედაც აი როგორ რაღაც ესე ხშირად მიფიქრი ამაზე რომ
აი კვირიდან კვირამდე ერთი ქადაგების მომზადებას მარტივი რა არის? ძალიან მარტივია, შეიძლება ქადაგება მომზადო, 9 წუთიან ქადაგებას ნებისმიერ თემაზე მომზადებ, კვირიდან კვირამდე დაიზეპირებ ციტატებს ამას და წაიკითხე, მაგრამ ეს შენი არ იქნება, ეს იქნება იონო ქროპირის, იქნება ვასილძის და ადამიანის გულამდე ვერ მეიტან ამ სიტყვას. ადამიანის გულებამდე მიდის ის სიტყვა, რაც შენ ცხოვრებაში გატარებული, რაც შენ თუ გაიარე, იმას ველაპარაკები, ადამიანის გულამდე სიტყვა მიდის, წრფელი და გულიდან ამოსული სიტყვა. და თუ შენი ცხოვრების წესი იმ ქადაგებასთან ერთად არ არის, ადამიანს ის არ მივა არაფერი. ახლა წარმოიდგინე, ახლა შენ რო ქადაგებ მაგალითად სიწმინდეს და ეუბნები ადამიანს, რომ ღმერთს უნდა მიენდო, მე რა გაჭირებაში რო ხარ, უნდა მიენდო გაჭირებაში, ამ დროს შენთან ადამიანი მოდის ნაცვლობაზე და შენ იმას ვერ ფულს ხო. და ეუბნები რომ ღმერთს უნდა შენ მიენდე, ჯერ პირველ რიგში მოძღვარი რო ხარ ღმერთს და არ შემოგწერეს ღმერთს მიენდე და ნუ თხოვი იმ ადამიანს, რომ აი 50 ლარი და 30 ლარი და ამათი რაღაც არ გააკეთო შენ და შენ იყავი და ღმერთი გამოგიჩენს, აი შენენდე ღმერთს, ნოიფიქრებ იმაზე რომ შეკვეთილწილვაზე რამდენ თანხას მოგიტანენ, ნაცვლობაზე რამდენ შემოგწირავენ, ჯუსტერაზე რამდენ შემოგწირავენ, პანაშვიდზე მოიტანენ თუ არ მოიტანენ საკურთხს. საკურთხის მოტანა კი არ ასწავლო მრევლს ასწავლე ქრისტიანობა და ეს სიწმინდე ასწავლო მრევლს და შენ ღმერთს მიენდე თელი არსები და შენ თუ სახარებაში პირდაპირ წერია მე ღმერთი ამბობს რომ ველი შროშანებს ვარჩენო და იმათ მოსავ და შენ და ცისფრენოს მიხედავ და შენ მღვდელს არ მოხედავ. ახლა როგორ ახლა მღვდელი როდესმე რამეზე დამოკიდებული გახდება ნაცვლობაზე ან ჯურის წერაზე ან იმაზე გამორიცხულია სადღაც ადამიანი ქუჩაში შეხვდება და ეს გაჩუქებს ფულს თუ შენ ოჯახს ეს ჭირდება როგორ ღმერთმა არის შენ შვილებს საჭირდება ან შენ რა გჭირდება ან ხო გამორიცხულია ღმერთმა რამეს გარეშე დაკტოს. ამიტომ მღვდელი პირველ რიგში თავისი ცხოვრების წესი უნდა იყოს მაგალითი ჯერის უნდა ენდობოდეს ღმერთს ბოლომდე მან უნდა მიანდო საკუთარი ცხოვრება ღმერთს და მე რელსაც რეუნები რომ მიენდე ღმერთს ისიც უკვე იმას ჯერა შენი და ისიც მიყვება მე ღმერთს. მამაშალა, აი საინტერესო, როდესაც ადამიანი თავიდან იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას და უნდა რომ აირჩიოს მოძღვარი. ჩვენ ახლა ვით ტელევიზიაში მუშაობთ და კიდე მრევლის ნაწილი, ჩვენ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ბევრ სასულიერო პირს ვიცნობთ და შეგვიძლია მარტივად ჩვენთან ყველაზე ახლოს რომელიც დგას ის ავირჩიოთ, მაგრამ აი ესეთი ადამიანები, ვისაც ამის ფუფუნება არ აქვს, აი როგორ უნდა აირჩიონ მისთვის ყველაზე ახლოს, ანუ ყველა ტაძარში უნდა მივიდნენ, მოისმინონ ქადაგება და მე აარჩიონ ეს მოძღვარი თუ მეგობრის რჩევით თუ როგორ ხდება ეს პირველი ნაბიჯი? შეიძლება ადამიანი მეგობრის რჩევით ძალიან ბევრი ადამიანი მისულა ტაძარში, შეიძლება ხვიდეს შენით რაღაცა და მოგინდეს ეს მისულა. ეს როგორ რაღაცა შინაგანი როგორ ეს შინაგანი ხმა მოგიწოდეს ვინა შენი მოძღვარი. შენ თუ ლოცულ და ითხოვ ამისაგან ღმერთი გამოგიჩენს იმ ადამიანს გამორიცხულია. მეც ღმერთმა ესე გამომიჩინა მოგიორგი ზვიადაძე რაღაცნაირად აი პირველი სასრულო პირი იყო ვინ ჩამეხუტა. რაღაცა მაშინ თან დიაკონი იყო, მღვდელიც არ იყო. დროს პირველ მამაგიორგი რო გავიცენ ზვიადაძე, რაღაც სულ ვეძებდი მოძღვარს, რაღაცა ვიყავი, სულ ძებნაში ვიყავი, შინაგან მღვდელი ხდებოდი ამას ვეძებდი მოძღვარს და რაღაცა მივედი მამაგიორგი რო გამაცეს პირველად დიაკონი იყო და კუჩი ჩამეკრა და იმდენად ჩემზე იმდენად იმოქმედა ამ ჩახუტებამ, რომ აი სასრულო პირი რაღაც ჩემთვის ის წარმოუდგენელი იყო რაღაც ესა აი იმ წუთშივე დავიწყე ფიქრი იმაზე რომ თუ როდესმე მოძღვარს ავიყვან მე ეს ადამიანი იყო შემოწვარი მე მივედი ვთხოვე და ვთქარი დიაკონი ვარო და ჯერ არ შემიძლია რომ მოძღვრება გაგიწიოთ და პირველივე დღეს როგორც კი აკურთხეს ველოდებოდი ამ დღეს და იმ წუთში ჩვენ მივედი და ვთხოვე რომ აი მამო თუ შეიძლება შემოსული ჩაიბარეთ რომ აი მე მინდა თქვენი სულიშვილი გავხდე ანუ აი როგორც ღმერთი თვითონ აი განახებს იმ ადამიანს ვისთანაც შენ უნდა იყო და მოძღვრის გამოცვლა შეიძლება საერთოდ ხო აი ხშირად ადამიანებს როგორ აქვთ იცი ფიქრობენ რომ მოძღვარი არა მე ვეუბნები ხოლმე რომ თუ შენ ხედავ იმას რომ შენ ჩემთან უკვე ვეღარ იხსნები რაღაცა ჩაიკეტე ჩემთან და აი შეიძლება ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა რომ აი ადამიანი მეორე სხვა მოძღვარი გაიცნო იმასთან ძალიან კარგად არის რაღაც თავისუფლად არის იმასთან უფრო მარტივად საუბრობს ამ დროს ჩემი სულიერი შვილია და იმასთან თუნდაც ახლა თქვენი ჩვენ ტაძარში როგორ არის აი ყველასთან აი ჩვენთან არ არის ესე მაგათაც ჩვენ ტაძარში მაგათაც ჩემი სულიერი შვილები აბარებენ ახსარებებს მამას საბას მამა მიქალს მამა ნიკოლოზს მამა იონეს სულები რატომ იცი ქრისტეს წინაშე მაგათაც აი ჩვენი მრევლი ჯერ ესე დავიწყოთ მაგრამ აი ჩვენი სულიერი შვილები არ არსებობენ ჩვენ მოძღვრებს საკუთარი სულიერი შვილები არ აქვს მრევლი არის ქრისტესი მე იერარქიულად მრევლი არის ეპისკოპოსი ვის ეპარქიაში შენ სახურობ მაგრამ ჩვენ ახლა სახურობთ ხეთვილის ეპარქიაში მე პირადად ხო ჩემ მრევლი კი არა ეს არის პატრიარქის მრევლია ეს როგორც ხედავთ თბილისის ეპისკოპოსის მისი მრევლი არის ეს მის საწოლში შედის ანუ მღვდლის მრევლი ეს პირადი მრევლი არ არსებობს სულიერი მოძღვარი ხარ ადამიანს ანუ ვისაც პირადად ესა ეპისკოპოსი ხო არ ექნება ყველა ადამიანთან ესე ურთიერთობა თუ დიდია სამრევლო ხო ამიტომ წარგზავნიან მოძღვრებს რომლებიც ამ სამრევლოში
აქცევენ ყურადღებას ამ რეალს და ძირითადად რაღაცებს არის ცოდვები, რომელსაც ჩვენ ვერ ვიყავთ გადაწყვეტილებას რაღაც ცოდვით დაკავშირებით, როცა ადამიანი მოდის და რაღაც ძიმეცოდვას გააბარებს, შენ არ შეგიძლია სასჯელი დაადო როგორც მოწყვალმა, მღვდელმა. უნდა კითხო ეპისკოპოსს სასჯელი დაადო მას ან როგორ შეიძლება აზიარო თუ არ აზიარო, შენ არ აქვს პრობლემას აუგზავნო ესე ზიარება რაღაც, ანუ ეპისკოპოსთან ათახმ, მაშინ რატო ათახმ, თუ შენ ემრევლია ეპისკოპოსს რატო ათახმ? იერარქიულად ესეა მიბმული ამ ყველაფერზე, ამიტომ აი ხშირად ეშლებათ ხოლმე ზოგჯერ მე მინახავს აი მოძღვრები არუშები ჩაჭდებულები არიან რას პირიქით აი ადამიანს თვითონ თავისუფლად თვითონ უნდა აერჩიოს ადამიანმა ეს მოძღვარიც უნდა აერჩიოს ადამიანს თავისუფალი არჩევნის საშუალება უნდა მიცეს და სულ ადამიანს გახსნა უნდა ქონდეს თუ ადამიანი ახლა ჩემთან ვეღარ იხსნება და ჩაიკეტა ჩემთან რატო უნდა იყოს ჩემთან აი რატო ხო და ამ დროს ნახა ჩემზე რაღაც ადამიანს სხვასთან უფრო კარგად გაიხსნა ზოგჯერ პირიქით ხდება ხოლმე იმდენად დაუახლოვდებიან მოძღვარს რომ მე უკვე უხერხულობის გრძნობა ჩნდება რომ აი ხო ზღვარი სად გადის ამ ურთიერთობაში ხანდახან არის ხოლმე მამაშალო სწორედ მეც მენია რომ იმდენად დაუშვათ გუშუალო გახდა ჩვენი ერთად იმდენად დაუახლოვით რომ რაღაც ახსარებას ვეღარ ვაპარებ ანუ მიუხედავად რომ სითფოსი რაც თქვენ ისაუბრეთ და გახსნილობისა მაინც ზღვარი სასულიერო პირთან მაინც გვლელი სასულიერო პირთან სულიწმინდის მადლით არის ალბათ ეს ზღვარი უნდა არსებობდეს აი როგორც ახლა გაშინაურება არ როგორც შუბლსა და შულს შორის ზღვარი არ უნდა დაირღვეს აი ბოლომდე გახსნილობა უნდა იყოს შულსა და მშობელს შორის ურთიერთობა, მაგრამ შვილი არ უნდა გადასცეს იმ ზღვარს მშობელთან ურთიერთობის. ანუ შეიძლება მშობელმა მოქცეს იმ უფლება, რომ შენ მასთან ყველაფერი მიგიშვას ბოლომდე, რომ მასთან გახსნილი იყო და ეს ბუნებრივიც არის, მაგრამ კარგი შვილი ისეთი არის და ნამდვილი შვილი არის, ვინც ამ ზღვარს შენთან მშობელთან ურთიერთობაში არ გადასცდება და ის რაღაცა ზღვარს და იმ ჯებირებს არ დაარღვე შენთან ურთიერთობაში. ესევე არის მოძღვრის და სულიერ შვილის ურთიერთობა. მოძღვარი ბოლომდე უნდა მიუშვა საკუთარი სულიერი შვილი და ბოლომდე, მაგრამ შენ როცა სულიერი შვილი ხარ და კარგად აღზრდილი ხარ, ხო? შენ არ უნდა დაარღვე ეს ურთიერთობები. არაფრით არ შეიძლება რაღაცა ზღვარს გადასცე ურთიერთობაში. აი ხშირად შეიძლება აი პატრიარქი რაღაცა ძალიან პატრიარქი როგორი უბრალო, პატრიარქი არის ამის მაგალითი, აი მოძღვრის მაგალითი არის პატრიარქი თვითონ. ყველასთან როგორი უშუალო, როგორი უბრალო, მაგრამ შენ რა ხა მის უბრალობა რო გამოიყენო და ხერას ბეჭებს რო დაარტყა პატრიარქის გეხუტება, ესე გეფერება და რაღაც ესე რომ მოექცე, ხო? აქ შენ უკვე უზრდელობა ჩანს და შენი ძალიან დაბიო მდგომარეობა და ძალიან დაბალი მდგომარეობა. მოძღვარომ წინვალი შეფასება გააკეთა ამაზე და ალბათ შეიძლება მოძღვარიც გადავიტან პატრიარქი ცეცხლივით. თუ ძალიან ახლოს მიხვალ დაიწვევია, თუ მოშედები გაიყინებია. აი ზუსტად ესე მოძღვარი. აი იგივე შეიძლება სასულიერო პირზე ზოგადად. აი ძალიან მაგარი შედარება. ეს არის აი ზუსტი განსაზღვრება მოძღვრისა და სულიერ შვილის ურთიერთობის. არ უნდა მოშორდე მოძღვრას არასოდეს რომ სიცივეში არ დარჩე და ღვთისგარეში არ დარჩე, არც ისე არ უნდა ვახოდო რომ მე ყოველდღიურად დაგწვას. ანუ შენ მისგან ეს ეკეთე უნდა ესევე მოძღვარიც ესევე უნდა იყოს სულიერ შვილთან, იმიტომ რომ ძალიან ფაქიზია ეს ურთიერთობა, ძალიან ფრთხილია ეს ურთიერთობა და აი როგორ ესე ხშირად ხოლმე მოძღვრს ურჩევ ხოლმე როცა აკადემიაში ახლა ლექციებს წაკითხვა მიწევს ამ ვესაუბრები მომასასრულო პირებს რომელიც წვლილები უნდა გახდნენ, ვეუბნები ერთ რამეს რომ ადამიანი უნდა ემზადებოდეს სულიერ შვილთან ურთიერთობისთვის. ახსარებისთვის უნდა ემზადებოდეს მოძღვარის, მაგათ აი როცა ახსარების დღე აქვს მოძღვარს, ხო, აუცილებლად მოძღვარი უნდა ძალიან ბევრს უნდა ლოცულობდეს იმ დღეს, რომ საკუთარი ის კი არ უთხრას, რაცაც მოძღვარი ფიქრობს, რომ ღვთისა უთხრას მრევლს, რომ უნდა თხოვოს ღმერთს, აი ღმერთო, აი ჩემი არ მათქმევინო, შენი უთხარ, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან შენთან მოსულები, ეს ადამიანები ჩემთან არ მოსულან. შენთან მოვიდნენ, იმიტომ რომ მათ უნდათ აი ჩემი გავლით მოვიდნენ შენამდე. ამიტომ ყველაფერი გამაკეთებენ იმის, რომ მე არ ჩავდგე შენსა და ადამიანს შორის, იმიტომ რომ ძალიან შეხვდება ხოლმე ის, რომ მოძღვარი დგება ადამიანსა და ღმერთს შორის. და მოძღვრები ძალიან ხშირად საკუთარ თავს თავაზობენ და ქრისტემდე აუშვებენ ადამიანებს და თვითონ ხდებიან უკვე ქრისტეები საკუთარი სულიერი შვილების ეს ძალიან მძიმე და დამტკივნეულია. როგორ ფიქრობთ მამაშალო, სწორედ ეს თემატიკა ხო არ არის დღეს პრობლემა, იმიტომ რომ ხანდახან შაუშად როცა ეს ხდება, რომ აი ავიწყებოთ ბევრს, რომ მოძღვარი არის შუამოვალი და რეალურად ქრისტეს პრევლია და ეს რო ავიწყებოთ და დაუშვათ რაღაცა მოძღვარს გაიქციან ხოლმე ყველაფრად, ხო რაღაც ალოცავ. ხატა თუ შეიძლება ასე ითქვა და შეიძლება მოძღვარი შეეშალოს, მე ამის გამო ეკლესია შორდებიან, საერთოდ და ღმერთ შორდებიან. და ავიწყებავ თავარი რომ ეკლესიაში ქრისტეს გარეთ გამომივდივარ და არა მოძღვრის გამო, ხო? აი საოცარი ახლა უცებეთ პატრიარქი გამახსენდა საოცარი პატრიარქი. ერთ-ერთი მოძღვარი იყო, ძალიან ცნობილი მოძღვარი, რომელსაც აი ძალიან დიდი მრევლი ყავდა, ანუ ტაძარში ვერ ეტეოდა ხალხი, ქუჩაში იდგა, უამრავი ხალხი დადიოდა მას ემდენად თბილი და ესეთი იყო, ძალიან მოცველი, ძალიან მზრუნველი, საოცარი ხადაგეები ჰქონდა ამ მოძღვარს, ძალიან გამორჩეული იყო ეს მოძღვარი ამ ყველაფრით და მოგეთ აი ძალიან ბევრი ადამიანი დადიოდა მასთან. ერთხელ გააკეთა ესეთი რამე ამ მოძღვარმა, რომ დიდ მარხვაში, მძიმე კვირას, მრევლი რომ მოდიოდა როგორ მსახურებაზე, დაჯდა ტაძრის წინ დაიდო ეს შემწვარი ხორცი რაღაცები და ჭამდა არასამარხო რაღაცები დაილაგა დილი წირვის წინ და ამ საკვებით იკვებებოდა. რომ რო დაინახა წარმოგიდგენთ დიდ მარხვაში ადამიანი ხორჭამს, თან ღვინო იდგა, თან სვამს, თან რაღაცას ჭამს რაღაცა. უცებ ეს მრევლი რაღაც ნელოდა და მე ერთი ნახევარი საათი შემდეგ შებრუნდა ტაძარში. დაინახა რომ ტაძარში იდგა მხოლოდ 10 კაცი.
ძალიან შეესმრევლი, რომელიც ტაძარი ივსებოდა, გარეთ ქუჩა ივსებოდა, არც ერთ ტაძარში აღარ დარჩენა. ყველა მიატოვა მოძღვარი და ყველა წავიდა. მე შევიდა ტაძარში და ენახა ეს 10 ადამიანი, რომელიც დაჩოქილი იყო, რაღაც ხატის წინ და ევედრებოდა, რომ ღმერთო, აი შემოწყოს ამდენი სიკეთეო ჩვენს გაკეთებულ, ჩვენც ხამები უთენებიო, ჩვენს მოწყოს ამდენი სიკეთე, რაღაცა დაემართო ჩვენს მოწყოს, დაეხმარეო ღმერთო, გეხვეწებიო, შეეწიო მას, რომ ეს არ დაიღუპოსო, მას ხო ამდენი ადამიანს სული აბარიო და ყველა ეს უცლობდა. ღირსეული ადამიანები ამდენი ადამიანი და მრევლი აღმოჩნდა ხო 10 კაცი, ანუ ეს 10 კაცი იყო, ვინც მოწყვის ავტორიტეტს გამოკერდა და რადგან ეს მოწყვის ძალიან პოპულარული იყო, ძალიან ისეთი იყო, ამის გამოკერდადნენ. ეს 10 ხო ეს 10 კაცი იყო, ეს 10 კაცი, ვინც ქრისტესთვის მივიდა ეკლესიაში. მათ აი მოძღვარი ცელ დაინახა, მათ მაინც არ აინტერესა, აი ძალიან ხშირად მომისმენია, რომ მოძღვრის რაღაც იმას დაინახავენ და ეკლესიიდან მიდიან. რა შვაში ეკლესიაში, შენ ხო მოძღვართან შენ ხო ქრისტესთან მიხვედი. მოძღვარი კი შრომავალიში და ქრისტეს შორის, მაგრამ შენ მიზანი უნდა იყოს, რომ შენ ქრისტესთან უნდა იყო. მე სულ მაგას ვეუბნები, მრევლსულის თქვენ ისე უნდა შეისწავლოთ წმინდა წერილი, მე რო არასწორი ვიქადაგო, თქვენ უნდა ხვდებოდეთ, რომ მე არასწორს ქადაგებ. მე თქვენ ამ სწავლებაში არ უნდა გამომყვეთ, არასოდეს არ უნდა გამომყვეთ, არასწორ სწავლებაში. თქვენ უნდა გესმოდეთ ეს, იმიტომ რომ ქრისტიანობა არ არის ბრმა სარწმუნოება, ქრისტიანობა არის ბოლომდე გახსნის სარწმუნოება და ბოლომდე ადამიანი აი ბოლომდე გაიხსნა. არ შეიძლება ადამიანი კვირას წირვაზე მიდიოდეს და იმ კვირის სახარება წაკითხული არ ქონდეს და სახარების განმარტება წაკითხული არ ქონდეს, რაც კვირას იკითხება. აი პირიქ თელი კვირის განმავლობაში ადამიანი იმ კვირის სახარებას ხოს თავის განმარტებებით უნდა ესმოდეს, ის როცა წირვაზე დადგება, ბოლომდე უნდა ესმოდეს იმ სიტყვის მნიშვნელობა. გაუაზრებელი ქმედება ეკლესიაში არ ხდება. ესე მოძღვართან ურთიერთობაც მოძღვარს მრევლს ბოლომდე გააზრებული უნდა ქონდეს, შეგნებული უნდა ქონდეს და ეს ამერ ადამიანს უარყოლებს. მე მამაშალო, ნამდვილად მნიშვნელოვანია, როცა დავუშვათ არის ესეთი ურთიერთობა და ღვთისმშეწევნით სულიერს მოწყავს ესეთი მოძღვარი, როცა მოძღვრის კურთხევას, მოძღვრის ჩევებს ექვემდებარება, თუმცა ხანდახან არის ხოლმე, ხა თქვენ ამის პრაქტიკა უფრო მეტი გაქვთ, რომ აი ისეთი კურთხევებინა მივიღოთ, როგორიც ჩვენ გვაწყობს. და კურთხევას კი როლდებით, აი დავუშვათ კი არ ვეკითხებით, დავუშვათ მამა მაკურთხე რა, უკვე თითქოს წინასწარ ეუბნები და დავუშვათ თუ გაწყობს მიიღებ, თუ არ გაწყობს არ მიიღებ. ხო, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სასულიერო პირის კურთხევა, ამ შემთხვევაში ღვთის კურთხევა, იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკეთ, რომ შრომავალია, სულიერო შრომა მიიღოს, გაითავისოს და დაიმორჩილოს. თუ ეს რა თქმა უნდა ღვთისმსახურების კურთხევა. როცა კურთხევას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, აი გუშინ ახლა ვგზავროთ მანქანაში და მქონდა ჩართული ფილმი ანთიმოზიევერიელს და ეგ საოცარი, სადაც ანთიმოზიევერიელს მოძღვარი აკურთხებს დავით გარჩევს შემოეცემა ყიზილბაში ანგრევენ ამ თვითონ მონასტერს, ხოცა წინამძღვარი თხოვს რომ არ დაბრუნდა ეს განძი გადაარჩინე და წადი და დაიმალე, იმიტომ რომ და მე როცა ყველაფერი დამთავრდება, მე წამოდი. და როდესაც მე ვერ მოვიწყეთ ანთიმოზიევერიელს და დავმოbrunდება ესე მონასტერში. და მოძღვართან ერთად წავედი, ეს მოძღვარი ეუბნება რომ აი ხო გეუბნება როცა კურთხევა არ უნდა დაგერღვიაო. და ამ დროს მას დაატყუებენ და გაიტაცებენ და მეორე მოძღვარს მოკლავენ. ამის გამო ის ანთიმოზიევერიელს კურთხევას დაარღვეს. როცა კურთხევას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და აი ეს სწორედ აღნიშნე რომ ზოგჯერ ადამიანები მოდიან და პასუხი მზად აქვთ. ანუ შენ უნდა მოდიან თან მაკურთხევ გეუბნება და შენგან კი არ აინტერესებს როცა კურთხევა. თვითონ უკვე გადაწყვეტილი აქვს და თუ ესე არ აკურთხებ როგორც ევრები, მაშინ არ უნდა შენ როცა კურთხევა. და ესე დროს არც უნდა მიხვდე როცა კურთხევას. თუ შენ უკვე გადაწყვეტილი გავს რაღაც იღებ როცა კურთხევას, მაშინ დღე მამო დამლოცე მე ეს გადაწყვეტილი მაქვს მამო და მე მინდა რომ დამლოცო ამ საქმეს უკვე ვაკეთებ. მაშინ ესე და თუ დაგლოცავ მაშინ როცა კურთხევას აღარ მოგცემ ხო დაუცოს და როცა კურთხევაში დიდი მნიშვნელობა აქვს. არის შემთხვევა პირიქით ადამიანები არის რაღაც საქმე სანამ დაიწყებენ, მანამდე მოდიან და მამო მაკურთხებ ამაზე, აი ეს რამეს ვაპირებ. თქვენ მაკურთხეთ მამო და როგორც გამო მე გამოვა. და აი როდესაც ადამიანს როცა კურთხევას იღებს, არ არსებობს რომ ეს საქმე არ გამოვიდეს. თუ სათრონის ეს საქმე არის. დიდი მადლობა მამაშალო, სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, ძალიან საინტერესო თემაა და მაინც შევეცადეთ რომ ჩვენს გარკვეულ დროში გაგვემახვილებინ ამ თემაზე რაღაცნაირად ყურადღება. უღმესი მადლობა შეგახსენებთ მოძღვრის და სულიერი შვილის ურთიერთობაზე გვესაუბრებოდა დეკანოზი შაალვა კეკელია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთდა განთიადის მომდევნო სტუმარი თეონა ნოზაძე, აგროფეისის საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი. დილომშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით. დილომშვიდობის დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდ მადლობას გიხდით თქვენს გადაცემაში მოწვევისთვის და თემით დაინტერესებისათვის. ჩვენ დავაანონსეთ, რომ შეიქმნა ახალი აგროპორტალი, აგროფეისი, რომელიც სხვადასხვა სახის მომსახურებას თავაზობს ფერმერებს. რა მომსახურებებია ესენი? მოგახსენებთ ანუ ამ სერვისების შესახებ, რომლითაც შეიძლება ისარგებლონ პორტალის მომხმარებლება, თუმცა მანამდე გეტყვით, რატომ გაჩნდა ამ პორტალის შექმნის იდეა. ჩვენ წარმოვადგენთ ასოციაცია მომავლის ფერმერს, ეს გახლავთ ორგანიზაცია, რომელიც 10 წელზე მეტია არის ფერმერების სამსახურში. ჩვენ ყოველდღიურად გვაქვს კავშირი ფერმერებთან, ვიცით მათი პრობლემები, რა საკითხები აწუხებთ და რა არის მათთვის მნიშვნელოვანი.
ასოციაციას აქვს თავისი სოციალური გვერდი, სადაც ყოველდღიურად შემოდიოდა უამრავი შეკითხვა სხვადასხვა ფერმერის მხრიდან, სხვადასხვა რეგიონიდან და დიახ, Facebook-ის გვერდი, სადაც მოგმართავდნენ სხვადასხვა კითხვებით, ან გვიგზავნიდნენ თქვათ ფოტოებს და გვეკითხებოდნენ, აი ჩემ მცენარეს ესეთი რაღაც ფოთოლზე აქვს დაზიანება და რა შეიძლება იყოს. ხშირად არის ის პრობლემები, როდესაც ეს ფერმერები ვერ ახერხებენ დროულად სპეციალისტთან მისვლას და საბოლოო ჯამში მათი მეურნეობა ზარალდება, იქნება ეს აგრონომიის მიმართულებით თუ ვეტერინარიის მიმართულებით. ვფიქრობდით საკმაოდ დიდი ხანი ამ საკითხთან დაკავშირებით რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა ისეთი, რითიც შევძლებდით ამ ადამიანების დახმარებას. დღევანდელი თანამედროვე ტექნოლოგიებიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ინტერნეტ საშუალება ეს არის უკვე ის ფორმა და საშუალება, რომელიც ძალიან დიდ დახმარებას გაუწევდა მათ შორის ფერმერებს. ნუ სოფელშიც უკვე ეს ინტერნეტიზაცია აქტიურად მიმდინარეობს და ბევრი ადამიანი უკვე არის ამ ინტერნეტის მომხმარებელი. აი როგორ ხდება მაგალითად თქვენამდე? დიახ, შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ შეგვექმნა ერთიანი ონლაინ პლატფორმა, სადაც თავს მოვუყრიდით ყველა იმ სუბიექტს, რომელიც იქნებოდა სოფლის მეურნეობის სფეროში ჩართული, რათა გაადვილებული ყოფილიყო მათთან კომუნიკაცია, ერთმანეთთან უშუალო კავშირი დაემყარებინათ. და აი ინფორმაციის ნაკლებობა დეფიციტი არის ზოგადად ამ სფეროში და ეს უქმნიდათ ძალიან დიდ პრობლემებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა თუნდაც დამწყებმა ფერმერმა არ იცის როგორ გაზარდოს სხვადასხვა ცხოველი თუ ასე შემდეგ და ანუ როგორ დაგეგმოს თავისი მეურნეობა, როგორ მოაწყოს იგივე ფერმა. და ეს ძალიან დიდ პრობლემებთან იყო დაკავშირებული, შესაბამისად მათ შემდეგ ანუ განვითარებაში ხელს უშლით ინფორმაციის ნაკლებობა. ამ მიზნით ანუ ჩვენ გავერთიანდით რამდენიმე ჩვენი წევრი და მიმართეთ მერსიკორის ალიანსების პროგრამას, რომელსაც აფინანსებს შვეიცარიის მთავრობა. დაგვიჭირეს მხარი ფინანსურად დაგვიდგნენ გვარჩირისთვისაც მათ მადლობას ვუხდი და დავიწყეთ პორტალზე მუშაობა. საკმაოდ მასშტაბური არის პროექტი. ორ წელზე დიახ ფუნქციონირებს, Agrofage-ში შეუძლიათ მომხმარებლებს ესტუმრონ ამ პორტალს და ცლად ვისაუბრებ სერვისების შესახებაც. უკაცრავად როგორ ხდება სპეციალისტამდე მისვლა? სპეციალისტამდე მისვლა ამისათვის ჩვენ გვაქვს ძალიან გამარტივებული ეს პროცესი. ონლაინ კონსულტაცია გვაქვს. ანუ რეგისტრირდება ყველა ის როლი, რომელიც ამ სფეროში არის დარგში არის ჩართული. მაგალითად, სპეციალისტი, ფერმერი, გადამამუშავებელი კოოპერატივის, სამთავრობო, არასამთავრობო სექტორი და ასე შემდეგ იქნება ეს ბანკების და ანუ ყველა როლის აქვს თავისი კედელი შექმნილი, თავისი პროფილი, სადაც პირდაპირ შეუძლია დათვალიეროს მომხმარებელმა და პირდაპირ გავიდეს მასთან კავშირზე. ანუ როდესაც ხსნით სპეციალისტის პროფილს, შეიძლება გარკვეული პარალელი გაავავლოთ, ანუ სოციალურ ქსელ Facebook-თან, თუმცა Agrofage-ი არის პირდაპირ ქართულ რეალობაზე შექმნილი, ქართული სინამდვილიდან გამომდინარე. თავის პროფილზე ფერმერები რეგისტრირდება. არა, თუ თქვენ დაინტერესებული ხართ და მოგყავთ რაიმე კულტურა, ჩვეულებრივ როგორც ვიზიტორ შეგიძლიათ რა თქმა უნდა ნებისმიერი ინფორმაცია თქვენთვის არის თავისუფალი და გაეცნოთ, მაგრამ თუ თქვენ გინდათ აქტიურობა, ანუ იმ ხრივ რომ მაგალითად განათავსოთ თქვენი სიახლე, თქვენი ფერმა წარმოაჩინოთ სიტყვაზე და აი ფოტო მასალა ატვირთოთ ან ვიდეო მასალა, ამისათვის უნდა გაიაროთ სხვადასხვა ორგანიზაციებმა და ანუ ცნობადი გახადოთ თქვენი საქმიანობა, ამისათვის უნდა გავიაროთ პორტალზე რეგისტრაცია. ეს რეგისტრაცია უფასოა? რეგისტრაცია არის სრულიად უფასო. პორტალის ნებისმიერი სერვისით მომხმარებლებს შეუძლიათ უფასოდ სარგებლობა და გარკვეული შემდეგ წახალისების სისტემაც კი გვექნება, აქ არის როგორც აი Facebook-ის მსგავსად შეფასების სისტემა, მომხმარებლებს შეუძლიათ ერთმანეთი შეაფასონ, რაღაც აქტივ მოიწონონ, ვარსკვლავები მიანიჭონ და სისტემურად შემდეგ ისინი გამოვლინდებიან და პორტალის მთავარ გვერდზე თავიანთი სლოგანით ჩაჯდებიან და როდესაც დავაკლიკებთ, გადავლენ მათ პროფილზე და ანუ ერთგვარ რეკლამასაც კი აკეთებენ ეს ფერმერები. რამდენად არის დაინტერესება და მომხმარებელი ამდენად უკვე სარგებლობს თქვენი პორტალით?
ჩვენს ასოციაციაში, ანუ როგორც გითხარით, ყოველდღიურად მოდიან ფერმერები, მათ როდესაც გავაცანით, ჩვენ თავიდან ფოკუს ჯგუფიც კი გქონდა შედგენილი და მათ ინტერესებზე მოვარგეთ ზუსტად ეს პორტალი. ძალიან დიდი დაინტერესება იყო და უკვე ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა ამ მიმართულებით. ჩვენ გასულ კვირას უკვე დავიწყეთ რეგიონებში გასვლა. აჭარაში, ხულოს, ხელვაჩაურის ქედის ფერმერებს შევხვდით, გუშინ ვიყავით წალკაში, გავაცანით პორტალი, თავისი სერვისები და ძალიან დიდი ინტერესება გამოთქვეს იმდენად, რომ რამდენიმე ადამიანმა იქვე გითხრა, რომ აი აქვე რო გავიარო რეგისტრაცია, რომ მე აუცილებლად ვისარგებლებ. აი ზუსტად გუშინ იყო ერთი ფერმერი გოგონა, გვეუბნეოდა წალკიდან, რომ ჩემს ძროხას ჰქონდა სიცხე, ძალიან ვეტერინართან ვრეკავდი, ვერ დავუკავშირდი, მე მომიწია მისვლა ამ ადგილზე ვეტერინართან და მან დახარჯა დრო, დახარჯა ფული მგზავრობისთვის და დაიღალა არის გარკვეული, აი ამასაც გეტყვით, მოწყენილია. იცით, ეს ძალიან საინტერესოა. მაგალითად, მე მაქვს სახში ლაიმის ხე, რომელიც ხშირად იწყენს და აი ამ ფოთოლს მოვაწყვეტავ ხოლმე და დავდივართ ესე ამ ფოთლით, რომ იქნებ რამებია პორტალზე დაათვალიეროთ, ანუ დარგების მიხედვით გაფილტროთ, მეცხოველეობის მიმართულებით ეძებთ სპეციალისტ, აგრონომიის მიმართულებით, მეფრინველეობის მიმართულებით, რომელი დარგის მიხედვით, შემდეგ მოინახულებთ მის პროფილს, სადაც ბევრ სპეციალისტს თავისი CV-ც კი აქვს ატვირთული და შეგვიძლია მისი კვალიფიკაცია სრულად ვნახოთ. ანუ მე შემიძლია ფოტო ავტვირთო და მე შემდეგ მოვისმინო ანალიზები. და ასევე ხშირად ანუ რეალიზაციის პრობლემა აქვს ფერმერებს და უჭირთ აი თავიანთი პროდუქტის გაყიდვა, ასე ვთქვათ. ამისთვის ჩვენ ვთავაზობთ ძალიან კარგი საშუალება არის, გარდა იმისა, რომ აგროკომუნიკატორის სერვისი გვაქვს ერთ-ერთი ყიდვა, გაყიდვა, გაქირავება, დაგირავება იგივე აი ფერმის დაქირავება უნდა ვიღაცა სხვა რეგიონში და ამისთვის ადგილზე უწევდა ხოლმე ჩასვლა. აქ შეუძლიათ განცხადებები მოინახულონ და თავადაც ატვირთონ უკვე რეგისტრირებულმა მომხმარებლებმა ეს განცხადებები. და აი ძალიან ბევრი ანუ ეს განცხადებები ძალიან კარგად მუშაობს. ასევე შეუძლიათ მათ ერთგვარი დაგზავნის ფორმა შექმნან, თავიანთი სასურველი, აი თქვათ, ყიდიან კარტოფილს, წალკის ფერმერები და შეუძლიათ უკვე პორტალზე რეგისტრირებულ სავაჭრო ქსელს შექმნან ერთიანი განცხადება და დაუგზავნონ და დაელოდონ მათგან შეტყობინებას. ასევე გვაქვს გამოწერების ფუნქცია და თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე, რაც უფრო მნიშვნელოვანია მათთვის, შეუძლიათ გამოიწერონ და შეტყობინების ანუ მიღების რამდენიმე ფორმა გვაქვს, ანუ გავამარტივეთ, რომ შეუძლიათ თქვა ელფოსტით მიიღონ შეტყობინება, სისტემური შეტყობინება, სადაც იქ წითლად აინთება დღილაკი და ასევე SMS-ზე შეუძლიათ ტელეფონის ნომერი მიუთითონ და მიიღებენ სრული კომფორტია მათთვის, რომ კიდეცად რომ გამარტივებული ყოფილიყო, რომ საბოლოო ჯამში ეს დარგის განვითარებას გვინდა შეუწყოთ ხელი და დაინტერესება არის ძალიან დიდი, მათ შორის ანუ სახელმწიფო სოფლის მეურნეობის სამინისტროს PR სამსახურებთანაც, სურსათის აგენტოს PR-ებთან ჩვენ გქონდა უკვე შეხვედრები, არის სრული მზაობა, თუმცა ამას სჭირდება ძალიან დიდი ადამიანური რესურსი, კონტენტს ვქმნით არა მხოლოდ ჩვენ, ანუ ორგანიზაცია, როგორც რადგან ჩვენი შექმნილია, არამედ ეს არის ყველას პორტალი, ყველამ უნდა იაქტიუროს, ყველა შეუძლია თავისი სიახლე განათავსოს, იგივე იქნება ეს სახელმწიფო სექტორი თუ აი ხშირად აი დაფინანსების პრობლემები არის ძალიან აქტუალური და აინტერესებთ, როგორ შეიძლება მიიღონ გრანტი სოფლის მეურნეობაში, რა დაფინანსებები არის, ამის შესახებაც დონორი ორგანიზაციების მხრიდან შეუძლიათ ნახონ ინფორმაცია, რას ათავსებენ, რა პროექტებია გამოცხადებული და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველანაირად საინტერესოა დავუშვათ ახლა რუსუდან მოგკითხავ თავის ხეზე და დარწმუნებული ვარ ბევრი გეკითხება და პასუხებს როდესაც ცემთ თქვენ ალბათ ყავთ სპეციალისტი ჯგუფი რომლებმაც დავუშვათ რომლებიც ამ საკითხში კომპეტენტური არიან იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ხო რახან ჩვენ სერიოზულობაზე ვლაპარაკობ და ბევრ შეიძლება მართლა ჭირდებოდეს თქვენი რჩევა მნიშვნელოვანია რომ პროფესიონალმა და გამოცდილმა მისთვის რჩევა აი როგორ არის დაკომპლექტებული და როგორ ხდება დავუშვათ პასუხის გაცემა იგივე რაიმე კითხვაზე თუ პრობლემა აქვს ცხოველ სცენარის ან ჩვენი ორგანიზაცია საერთოდ კონსულტაციებს გასცემს უფასოდ ფერმერებისთვის, ყოველდღიურად ანუ ოფისში მოდიან და ისედაც დაუზარლად ვემსახურებით მათ და ამავდროულად როგორც ჩვენ გვქონდა მანამდეც და ყოველდღიურ რეჟიმში, ანუ ცხელი ხაზიც გვაქვს და სატელეფონო კონტაქტითაც
ვიცი, ასეულობით ფერმერი შეიძლება ვთქვათ გვირეკავს, რომ რაღაც პრობლემა აქვთ და ვცდილობთ მათ დახმარებას. ყავს ანუ სპეციალისტები სხვადასხვა დარგის მიმართულებით, იქნება ეს მეთევზეობა, მეფუტკრეობა თუ ასე შემდეგ და მაქსიმალურად ვცდილობთ მათ ყველანაირად ანუ კონსულტაცია გავცეთ. ამ პორტალის საშუალებით გარდა იმისა, რომ ჩვენთანაც შემოვა ეს შეკითხვები, თავად შეუძლიათ აირჩიონ რომელ სპეციალისტს დაუკავშირდნენ. ან შეუძლიათ რამდენიმე სპეციალისტს ერთად გაუგზავნონ შეკითხვა და რომელს პასუხიც დააკმაყოფილებთ, ის იქნება. ანუ ტელეფონის ნომერი ხო არ არის? ჩვენი ცხალი ხაზის ნომერია 595 80 80 81. ეს ტექნიკური ჯგუფიც მუშაობს, ანუ თუ პორტალზე რაიმე პრობლემა ექნებათ რეგისტრაციასთან დაკავშირებით ან რაიმე სახის შეიძლება იდეაც გქონდეთ, შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ და სერვისებთან დაკავშირებით მინდოდა დამემატებინა, ანუ აგროკალენდარი, ვეტკალენდარი, აგროკომუნიკატორი, ანუ ეს კალენდრები გულისხმობს სეზონების მიხედვით რა ღონისძიებების ჩატარება და განხორციელება არის აუცილებელი, იქნება ეს კონკრეტულ კულტურაზე თუ ცხოველთა სახეობაზე, ანუ ეს მითითებული არის მათ შორის ვაქცინაციები, თქვათ ჭიაზე დასამუშავებელია ცხოველი თუ ასე შემდეგ, დეტალურად შეუძლიათ თვეების მიხედვით მოინახულონ ინფორმაცია და აქვე ვიტყვი, რომ ეს ინფორმაცია არის მუდმივად განახლებადი, არ არის მხოლოდ ის, რომ დღეს შევიტანეთ რაღაც გარკვეული მასალა და დასრულდა ამით ყველა და არის სპეციალისტების მიერ შედგენილი. დიახ, სპეციალისტების მიერ არის შედგენილი, ინფორმაცია არის მუდმივად განახლებადი და ვცდილობთ ამის დახვეწას, კიდე გამრავალფეროვნებას და საინტერესოა, რამდენად მარტივია თვითონ ეს პორტალი, იმიტომ რომ ყოველს ინტერნეტთან და კომპიუტერთან ურთიერთობა არ გამოსდის ახლა. მე მაგალითად. ჩვენ ვეცადეთ, რომ ამ ხრივ, ანუ პორტალი არის ხუთენოვანი, ქართული, ინგლისური, რუსული, სომხური და აზერბაიჯანული ენებზეა წარმოდგენილი. ქართული ვერსია ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად ანუ გამარტივებული ყოფილიყო. გვაქვს მომზადებული ვიდეო გზამკვლევიც, რომელიც აუხსნის, ანუ ერთგვარი შეხსენება არის თუ როგორ შეიძლება დარეგისტრირდეს პორტალზე მსურველი, ასევე გვაქვს გარკვეული ანიმაცია მომზადებული, ჩვენთვის არის ეს კონკრეტულად ამ პორტალისთვის შექმნილი და ამ ანიმაციის საშუალებითაც შეუძლიათ ინფორმაცია მიიღონ თუ რა სერვისებს თავაზობს პორტალი და ვცდილობთ, რომ თუ რაიმე ისეთი იქნება, გავითვალისწინოთ მომხმარებლის მოთხოვნებიც, რა ვიცი, ჩვენ რა პრეზენტაციებიც ჩავატარეთ, საინფორმაციო შეხვედრები გქონდა უკვე ფერმერებთან, არავის ანუ გაჭირვება, რომ ის რომ ადვილად აითვისეს, ასაკოვან ფერმერებთან მიმართებაშიც ისინიც კი ძალიან დაინტერესდნენ და გვითხრეს, რომ ოჯახში ყველას ყავს ახალგაზრდა, რომელიც ინტერნეტის აქტიური მომხმარებელია და შეგვიდგნენ, რომ გაფრთხილება არ არის, მოდით საუბრის ბოლო თქვათ კიდევ როგორ უნდა მოიძენოს პორტალი ინტერნეტში. დიახ, agrofage.g ეს არის ჩვენი პორტალის მისამართი, შეუძლიათ მობრძანდნენ ამ საიტზე გვესტუმრონ. ისარგებლონ ჩვენი სერვისებით და მართონ მომავალი agrofage-თან ერთად. დიდი მადლობა, უღმესი მადლობა, შეგახსენებ ჩვენი სტუმარი გახლდათ ახალი აგროპორტალ agrofage-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი თევნა ნოზაძე. და საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში გაიმართა ფოტო გამოფენა ფოტოდღიურები მე-20 საუკუნის 90-იანი წლები. ხო, მე-20 საუკუნის 90-იანი. დაინტერესდათ, ვაესწრო ამ გამოფენას და დეტალებს სიუჟეტით შევიტყოთ. ფოტოდღიურები მე-20 საუკუნის 90-იანები. გამოფენა ამ სახელწოდებით საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში მიმდინარეობს. ექსპოზიციაზე ეროვნულ არქივში დაცული საქიმფორმის უნიკალური ფოტოკოლექციაა წარმოდგენილი, რომელიც 80-იანი წლების ბოლოსა და 90-იანი წლების ისტორიულ პერიოდს ასახავს. ღონისძიების კურატორი კინორეჟისორი ნანა ჯანელიძეა. საერთოდ არ არის ეს ჩემი სფერო, გამოფენის მოწყობა, უბრალოდ მე მუშაობ ფილმზე, დიდი ხანია, უკვე 6 წელია დაახლოებით მუშაობ ფილმზე ქართულ აფხაზური ომის შესახებ. და ჩემი თანაავტორი არის ომის რეპორტერი ლია დოკლიკიშვილი. ამიტომ, ასე იგი ჩვენ უცებ გავეცანით ამ დღიურებს, რეალურ დღიურებს, სხვადასხვა ომის ორივე მხრიდან, აფხაზების და ქართველების და არის სრულიად უნიკალური ჩანაწერი, ზეპირი ჩანაწერები, ან მართლა დღიურები. და აი ეს მასალა შეგვაქვს დოკუმენტურად, თუმცა ფილმი მხატვრული არის და შემდეგი ეტაპი იყო უკვე ფოტოების მოძიება და რასაკვირველია მოვაკითხეთ საქიმფორმს და ეროვნულ არქივს. და აღმოჩნდა, რომ ეს არის უდიდესი, აი განძეულობა, რომელიც ჩვენს გვერდით არის და
ჩვენ მას არ ვიცნობთ, იმიტომ რომ ამ ფოტოების ნაწილმა 90-იან წლებში გაიელვა ბეჭდვით მედიაში, რომელიც გახსოვთ როგორი დაბალი ხარისხის იყო, მაშინ არავის არ ეცალა ამისთვის და აი ეს უნიკალური მარგალიტები არის დიდი რაოდენობით, ათასობით მართლა დაუნჯებული საქიმფორმის ყოფილას იგი საცავში და ეროვნულ არქივში და მე მომიწია ამასთან მუშაობა. ეროვნულ არქივში დაცული საქიმფორმის ფოტოკოლექციისა და კერძო კოლექციების ექსპონატები შეიარაღებული ამბოხიდან სამოქალაქო და ტერიტორიულ ომებამდე არსებულ ისტორიულ პერიოდებს გვიამბობენ. აი თითოეული ეს კადრი არის როგორც დაფიქსირებული წამი, რომელიც უამრავ რამეს გიამბობს ამ ეპოქაზე და გაცილებით მეც ვიდრე ნებისმიერი ისტორიული ტრაქტატი, ნებისმიერი მოგონება, ნებისმიერი დრამატული მონათხრობი, იმიტომ რომ რაღაცა ამ კადრებმა შეიძინეს ჩემთვის მაგიური მნიშვნელობა და მე მივხვდი რომ მარტო ჩემთან აშილებს დაჩეს ეს ყველამ უნდა ნახოს და ამასთან ერთად დავაფასე რა უმაღლესი დონის ფოტოგრაფები ყოფილან და ჩვენ მათ არ ვიცნობთ ესენი არიან ჩვენი უცნობი გმირები ჩვენი თანამედროვენი ფოტოგრაფები სერგო ედიშერაშვილი გიორგი ცაგარელი შაჰა ივაზოვი გიორგი შარაშენიძე იური როსტი იური მეჩითოვი ბორის სოკოლოვი გურამ გალობლიშვილი, ირაკლი ჭოხონელიძე, ვლადიმერ ვალიშვილი, ივანე შლამოვი, ბონდო დადვაძე, ბონდო დვალიშვილი. ამ ფოტოგრაფებისა და საქიმფორმის კიდევ სხვა არაერთი ფოტოგრაფის მიერ გადაღებულ ფოტოებს დღეს უკვე განსაკუთრებული ისტორიული, ემოციური და ინფორმაციული მნიშვნელობა ენიჭებათ. ამ გამოფენაზე ბეჭდური სახე მივეცით შაჰვალა დაივაზოვის და გიორგი ცაგარელის და გიორგი შარაშენიძის ფოტოებს 25 წელი დავიშვით, მაგრამ შემდეგ გავაკეთეთ კიდევ სლაიდ-შოუ, სადაც არის მთელი საქიმფორმის, აი მე ვიტყოდი რომ რაღაცა საოცარი ლეგიონი ამ ფოტოგრაფების, არაფრით ნაკლები არ არიან ესე ცნობილი კარწე ბრესონის და უამრავი სხვა ევროპელი ფოტოგრაფების და მე ვფიქრობ რომ ეს ჩვენი ძალიან დიდი პრობლემა, რომ ჩვენ მათ არ ვაფასებთ და ჩვენ არ ვიცნობთ რა განძის მფლობელები ვართ. და საერთოდ ამ ყველაფერმა მიმიყვანა იქამდე, რომ და ამ ბაზაზე შეიქმნას ქართული ფოტოგრაფიის მუზეუმი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ტრადიცია ყოფილა თან ყველანაირი ფოტოსი დაწყებული ერმაკოვი დროინიშვილი და დღევანდელი დღით, მაგრამ ეს 90-იან წლები ყოფილა რაღაცა პიკი ქართული ფოტოგრაფიის, იმიტომ რომ ეს ადამიანები უშიშრად მიდიოდნენ ომში და აფიქსირებდნენ ყველაზე მძიმე წუთებს. ეს ყოველი ფოტოს უკან დგას მთელი ისტორია, დრამა ადამიანური და ყველა ისინი, ყოველი მათგანი შეიცავს აი მართლა რაღაცა ამბავს, რომელიც არის ძალიან სახიერი და უამრავ რამეს გვიყვება იმ ეპოქაზე, იმ დროზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც ალბათ ცოცხალი აღარც არიან, ესეც კი ვეღარ გამოვიკვლიე მე. არ მეყო ის სივრცე, ანუ ეს 25 ფოტო იყო ჩემთვის ძალიან ცოტა, არა და რაღაც ასობით ფოტო იყო, ყველა შედევრი, ფოტო შედევრებია და გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა სლაიდ-შოუ და რაღაცა ძალაუნებურად მომინდა რომ ამას ყველაფერს თანხლებად ყოლქონოდა პატრიარქის მუსიკა და კერძოდ ავე მარია. რასაკვირველია ვეახლე პატრიარქს და ვთხოვე მას უფლება, არა მარტო ამ სლაიდ-შოუში რომ გამომეყევებინა ავე მარია, არამედ იმ დიდ ფილმშიც, რომელსაც ვემზადები. და რასაკვირველია მომცა და მითხრა რომ ყველაფერში ესე იგი ძალიან მადლიერი ვარ მისი, მაგრამ მინდა გითხრათ რომ როდესაც მე ეს ერთად შევაერთე, ანუ როცა დავამონტაჟე ეს ფოტოები და პატრიარქის ავე მარია, მინდა გითხრათ რომ ჩემთვისაც კი მოულოდნელი სიღრმე მიიღო ამ ყველაფერმა, ანუ ეს იცით ტკივილი, სისხლი, ტანჯვა, მტვერი, უცებ თითქოს ავე მარიამ რაღაცა რექვიემებით გაიჟღერა და განბანა ეს ამდენი ჭუჭყი, ტანჯვა, სიკვდილი, რაღაცა სხვა სიმაღლე მისცა და ძალიან მადლიერი ვარ, იმიტომ მეც აღმოვაჩინე რაღაცა ახალი. ჩვენ რაღაცა სამზეოზე უნდა გამოვიტანოთ, იმიტომ რომ ნებისმიერი სხვა ქვეყანა იტრაბახებდა, იამაღებდა ასეთი ფოტოგრაფებით და აი ესეთი უნიკალური კადრებით, რომელიც ერთდროულად არის რეპორტაჟული და ამავე დროს ძალიან მაღალი მხატვრული დონე აქვს და დიდ ტრაგიზმს შეიცავენ. აქ არის პირდაპირ იცით როგორი ფოტოები ვიტყოდი, აი ეპოქის გამომხატველი, მაგალითად იქ არის ერთი ფოტო ლენინის თავწაჭრილი ბიუსტია და ჯარისკაცები აი რაღაც კერპები როგორი მსხრეოდა, მაგრამ კერპებთან ერთად როგორი მსხრეოდა ადამიანების სიცოცხლე. ამიტომ გონია რომ რაღაცა დადგა დრო რომ ჩვენ უნდა მიუბრუნდეთ ახლა ჩვენს წარსულს და აუცილებელია რომ
მგონია რომ უნდა ნახონ ეს გამოფენა თუ არის რაღაცა ეს მასალა ახალგაზრდებმა. დამთვალიერებას ექსპოზიციის ნახვა კიდევ 2 დღის მანძილზე შეიძლება. გზელდება ჩვენი გადაცემა და სიამოვნებით წარმოგიდგენთ მომდევნო სტუმრს ქალბატონი ია ბაგრატიონ მუხრანელი. მოგესალმებით ქალბატონო ია. დიდი მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა. ესე იგი, საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. თავადაზნაურთა საკრებულოს მიერ გამოცემულია დიდტანიანი უნიკალური კრებული საქართველოს თავადაზნაურების მესამე ტომი, რომელიც თქვენ მოგვიტანეთ. თავდაპირველად მოდით მაყურებელთა თქვათ, პირველ და მეორე ტომში რა იყო შესული და უკვე მესამე ტომში რა შევიდა. თორე ძალიან ცეცხლტანიანი და სოლიდური წიგნია. დიდი მადლობა, მაგრამ თუ შეიძლება მე მინდა მეოფეშიოს მოულოცო გუშინ სინოდი შედგა და ოფიციალურად ჩვენი უწმინდესის მესაყდრეთ იყო. საპატრიარქოს მესაყდრეთ გასახელდა მეოფეშიო და დაჯილდოება სკოპიაზე ბრილიანტის მისტერების უფლებით და ჩვენც ულოცავთ მის მაღალ ყოველდღიურ სამუდამო დიდი მოწიწები და სიყვარულით, იმიტომ განახლებული უპატიოსნესი ადამიანია და იმედია რომ წაწევს ჩვენ საქმეს წინ. რაც შეეხება ამ წიგნს, ეს წიგნიც არის ჩვენი უწმინდესის კურთხევით. მე 90 წელს ჩემ კოლეგებთან ერთად დავაარსე საქართველოს კერდავაარსე აღვადგინე, იმიტომ რომ 1818 წლიდან არსებობდა საქართველოს თავადაზნაურთა საკრებულო. ხო და 21-ში როდესაც წითელი ბანდები შემოესწრნენ საქართველოს, იცით თქვენ თავადაზნაურობაზე და მთლიერი რა დღეში იყო. მაგრამ პროცენტულად ერთ-ერთი ბოლშევიკი ამაყობდა კიდევაც ბატონი ლევან ღოღობერიძე, რომ პროცენტულად ჩვენ მივაღწიეთ იმას, გავიმარჯვეთ, ყველა დავხრეტეთ და დავხოცეთ. ამაყობდა და კიდევ ხომ არ გავაგრძელოთ. აი ასეთი სიტუაცია იყო. მე ამას გახსენებთ თქვენ მაყურებელს, იმიტომ რომ იყო ასეთი აზრი, რომ აი თავადაზნაურების ისლის მწვაველები ჩაგრავდნენ ერს, მაგრამ ეს ასე არ იყო. იმიტომ თავადაზნაურობის მთავარი მისია იყო ეწირებოდა ერს და ქვეყანას და ამ წოდებას მეფე ანიჭებდა მხოლოდ მაშინ, როდესაც ის ღვრიდა პიროვნება და იცით თქვენ საქართველოში არასოდეს არ იყო ეს მარტო ჩვენი უნიკალური სამაგალითო, მე მგონი შეგვიძლია ვთქვათ, რომ თქვა ძუძუმტეობის ინსტიტუტი ეს მარტო საქართველოში იყო და არავითარ კლასობრივი ბრძოლა იქ არ იყო. მეფის შვილს თავადის დიდა, ვთქვათ, ჯაყელები თავადის შვილს აზნაურის ოჯახში იზრდებოდა და იცით თქვენ აკაკი წერეთლის მაგალითი საერთოდ გლეხის ოჯახში იზრდებოდა და ძალიან ბევრი კარგი შეითვისა. ეს ყველაფერი იყო ილია ჭავჭავაძეც წერდა ამაზე გამოგონილი და ჩვენ აი მესამე ტომში მივეცით შალვა ამირეჯიბის ერთი წერილი კლდეში იყო დაბეჭდილი 1913 წელს, სადაც წერს პოლიტიკურ პარტიებზე და ბრძოლაზე, რომელიც ძალიან მიესადაგება დღევანდელ სიტუაციას, რომ პარტიები სპობენ და ჭამენ ხალხს და ქვეყანას და ნუ იცით რა სიტუაცია ამჟამინდელ საქართველოში. პირველი ტომი ჩვენ გამოუშვით 2012 წელს პატრიარქის კურთხევით და იქ შევიდა ყველა ტომი ერთი თარგით არის. ესე იგი მასალები საოჯახო არქივებიდან, ისტორიული ნარკვევები გვარებზე და გვარებს რომ ვაძლევთ, გვარები არის მოცემული მთელი კულტურის, მხატვრობის განვითარების ფონზე. ეს არ არის მარტო ნუსხა გვარების და რაცა ფოტოების. აი მაგალითად მესამე ტომში ჩვენ ეს ტომი მიუძღვენით შოთა რუსთაველს, რომლის იუბილეა სამარცხვინოთ იყო მიჩქმალული, საერთოდ ერმა არ აღნიშნა ეს უდიდესი იუბილე და საერთოდ მსოფლიო იუნესკომ თავის დროზე 750 წლის იუბილე რომ იყო საქართველოში, მთელი მსოფლიო იყო აქ ჩამოსული და
იუნესკოს ეგიდით იყო აღნიშნული და რატომ მოხდა ასე ნუ თუ ასე ტელევიზიას ესაყოდური არ თქმის ჩვენ ამაზე ხშირად ვსაუბრობთ და ხო და აი ჩვენც საკუთრებიც იყო უბრალოდ შეიძლება უფრო მასშტაბურად არ არის ალბათ შეგვიძლია ვაჩვენოთ მაყურებელს და იწყება სწორედ მხატვრული რუსთაველიანი ყველა ნამუშევარი, ყველა მხატვრის მოქანდაკის, რომელიც მიეძღვნა რუსთაველს, აი აქ არის და ბატონოია, ერთი კითხვა მაქვს. რატომღაც ამ ბოლო დროს ერთგვარი გაღიზიანება არის ხოლმე საზოგადოების, როდესაც ამ თავადაზნაურობას უფრო წინ საბჭოური გადმონაშთი როგორც ჩანს. იმიტომ ხშირად ამბობენ, რაღაც დროს თავადაზნაურობა და მიწების დაბრუნება უნდათ, მამულების დაბრუნება და როგორ ფიქრობთ ეს რამ გამოიწვია? ეს არის ცრუ პროპაგანდის შედეგი. ჯერ საბჭოეთში რომ ვიყავი და რუსეთის იმპერიაში და შემდგომ აი დარჩა ეს იცით გადაბრალება. თავადაზნაურობამ შექმნა ილია ჭავჭავაძის თაოსნობით და აი ამ ყდაზე ჩვენ მუდმივად ვაძლევთ მის სიტყვებს რომ თავადაზნაურობის ხმა უნდა ესმოდეს ეს დინჯი და დამაჯერებელი. აი ჩვენც ვცდილობთ გავაგონოთ ეს ჩვენი და მთელი ქვეყნის სადგივარი. ილია ჭავჭავაძის თაოსნობით შეიქმნა მე-19 საუკუნეში საქართველოში წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. მე ვფიქრობ, რომ ეხლა მეორე საზოგადოება უნდა შექმნათ, იმიტომ ძალიან დაეცა ჩვენი წიგნიერების, ჩვენი კულტურის მთელი ერის დონე და რომ ვინც ეს მე მგონი იმ ბოლშევიკების მე შემიძლია გავიხსენო რომ მაგალითად მუხრანში გიგლა ბერბიჭაშვილი თარაშობდა 21 წელს ის მეორე მილიციონერთან ერთად ვალერიან ბაქრაძესთან გააძარცვეს ყველაფერი მიითვისეს ყველაფერი რაც შეიძლება და წიგნები უნიკალური ნივთები დაანგრიეს სასახლე და ეს მათი პოზიცია მათი შვილები ამას ამტკიცებდნენ და მე შემიძლია ჩემი ოჯახის და მაგალითზე ვთქვა რომ მუხრანში მაგალითად სამანტყოფოც არსებობდა სკოლაც ეს ყველაფერი რა ჩვენი ნუ თქვენ კარგად იცით რომ მუხრანელი იყო წარმოშობით დიდმოწამე ქეთევანი და მის ეკლესიასთან 14 წლის გაათხოვეს ეს მაწველ ქალი მაშინ ულამაზესი და ძალიან გონიერი და განახლებული და როდესაც კახეთის თავადებმა ეგ არ დაუჯერეს მან პირდაპირ უთხრა თუ იცით თქვენ რა სიტუაცია იყო 1725 წელს თქვა დავბრუნდები მუხრანში თუ არ შეასრულებ ფაქტიურად ის მთელი კახეთის და სრულად საქართველოს დედოფალი იყო იმიტომ რომ შემიძლია ვთქვა რომ არც შვილმა არც საშინელი ბედის ქალბატონი იყო და იცით თქვენ რა ღვაწლი მიუძღვის გაქრისტიანებას. ქალბატონე ეს გახავთ მესამე ტომი, ანუ მანამდე იყო პირველი და მეორე. გეგმავთ კიდევ შემდეგი ტომების გამოცემას? აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ ყველაზე დიდი საუნჯე ჩვენი არის გვარიშვილობა, გვარი ოჯახი და 52000 გვარია საქართველოში. ძალიან აქ შედის უკაცრავად გაწყვეტინებთ ის გვარები რომლებიც ასე ვთქვათ გლეხური წარმოშობის არის. იცით აი მაგალითად ჩვენ მივეცით ძალიან საინტერესო მასალა ამ ტომში მაზნიაშვილზე. ნუ ძალიან უნიჭერესი მთავარსარდალი იყო და სამხედრო მაგრამ არ იყო არც თავადი არც აზნაური საერთოდ წარმოშობით რუსი იყო. ისე შეიყვარა მაზნიევ. ისე შეიყვარა საქართველო რომ მთელი ოჯახი დასახლდა აქ და შეეწირა საქართველოს თავისუფლებას. აქ მისი სტენოგრამა, როდესაც იცავდა საქართველოს ინტერესებს. ანუ აქ მხოლოდ თავადაზნაურთა გვარსახელები არ შედის და მათი არა, ამ მესამე ტომში ვიწყებთ ამაშოკელებიდან და ჩერქეზიშვილები, გამრეკელები. აი თუ შეიძლება აჩვენეთ ის განზე მეუფე იოანეს დასაწყისში. მე ვნახე ბოლოსში ახალგაზრდაც ასე თქვა თავადაზნაურთა საკრებულოს წევრები იოანე ბაგრატიონი და ქრისტიანე ბაგრატიონი, რომელსაც რამდენიმე დღის ხონდა ჯურის წერა ოფიციალურად და მინდა მივულოცო მათ ჩვენ ტელევიზიის სახელით. ძალიან ლამაზი წყვილია და საბრინიეროდ იმის მიუხედავად რომ 21 წლიდან მაგათად მუხრანის ბაგრატიონ მუხრანელები 22 კაცი დახვრიტა 3 დღეში. ეს იყო საშინელება მათ შორის აი მე მოგიტანეთ თქვენ ახლად გამოცემული ნიკო ბაგრატიონის წიგნი ნიკო ბურის
ესეც და ყოველ დღე ჩრეკ უკაცრავად სუქში მიყავდათ, ჩრეკდნენ, ნაწამებდნენ და 33-ში დაიღუპა ისე რომ საქვე საკმაოდ ესე იგი ნაწამები ცხოვრება აქვს დევნილობაში ცხოვრობდა სადაც ახლა აკადემია ჩვენი იქ მისი სახლი იყო ჩამოართვეს მუხრანში არ დაკრძალეს და მისი მეუღლე ანა ბუჭყეშვილი ცნობილი გენერლების ასული ვერის პარკში დამარხა, ეხლა დაკარგულია მის სახლა. ბატონო, საინტერესოა დაუშვათ დაინტერესების შემთხვევაში ეს გიყიდება, როგორ შეიძლება მოიძიოს? დიახ, ეს შეიძლება თუ მაყურებელს და მსმენელს აინტერესებს, ჩვენ დავაარსეთ ნიკო ბაგრატიონის სკოლა-ლიცეუმი. ეს არის ჯანო ბაგრატიონის ქუჩაზე 6 ნომერში და იქ შეიძლება იმიტომ რომ არც ნიკო ბაგრატიონი არ არის ჯეროვნად შეფასებული, არც ჩვენი მრავალი მამულიშვილი, იმიტომ რომ ჩვენი ამ ყველა სამივე ტომის ლაიტმოტივი არის ილია ჭავჭავაძის სიტყვები. მამულიშვილის გვირგვინი სამშობლოს სამსხვერპლოზე კიდია ეს ერთი და მერე მამული არის ერთიანი ძარვის ერთიანი მაჯისცემანი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საუბრისათვის, განმარტებისთვის. შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახლავთ ალბათონ ია ბაგრატიონ მუხრანელი. შეგახსენებთ რომ თავადაზნაურთა საკრებულოს მიერ გამოიცა საქართველოს თავადაზნაურობის მესამე ტომი, სწორედ ამ შესახებ საუბრობთ. ერთ წინადადებას დავამატებ, რომ დიდი ღვაწლია ამ წიგნების და ამ ტომების გამოქვეყნებაში ცნობილ მხატვარს გიორგი წერეთელს ეკუთვნის, იმიტომ რომ ეს არის ეპოქის მხატვრული გააზრება, როდესაც გვარებზე წერთ და ძალიან საინტერესოდ მუშაობთ 90 წლიდან ერთად. უღმესი მადლობა. ახლა მცირე ვიდეო ჩანახატი და შემდგომ ძალიან საინტერესო თემით შემოგვიერთება თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი და ქალაქის არქიტექტურაზე ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ. დროებით. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. ჩვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში, თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა.
მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიჰყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა. არის წარსული, აწმყო და მომავალი. და უფრო სწორად რომ ვთქვათ, არის წარსული და მომავალი. იმიტომ რომ აწმყო იმ წამს გადადის წარსულში. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროში ვერ ვჯდებით ჩვენ. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროს ვერ ვიყენებთ. მე გაოცებული ვიყავი, როგორ აფასებენ გერმანიაში დროს. ვეკითხებოდი, თუ როდის სდგებით ძილის შემდეგ 5-ის ნახევარზე და მერე მიდიან სამსახურში და ზუსტად 6 საათზე იწყებენ მუშაობას. მისე განაწილებულია დრო, რომ თითქოს დღეც გრძელდება და თითქოს ღამეც გრძელდება. ადამიანი, როცა ასეთი კაცრი განრიგი აქვს მას, ის ყველაფერს ასწრებს. საქმეს ვერ ვასწრებო, ჩვენი ადამიანები ამბობენ. ეს იმიტომ, რომ ის დგება 11-12 საათზე. რა უნდა მოასწროს მან? დილის პერიოდში, თქვათ 6-დან 12-მდე, ისე ადვილად აკეთებს ადამიანი, ისეთი מחმილი გონებით აკეთებს, რომ შუადღის შემდეგ უკვე სულ სხვა არის. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამის შესახებ, დავაფასოთ დრო. გრძელდება ჩვენი გადაცემა, სიამოვნებით წარმოგვიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრას, თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი ბატონი თემურ ბოლოთაშვილი. დილამშვიდობისა ბატონო თემურ, დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. ეს საკმაოდ საინტერესო თემაა. ესეთი საინტერესო თემაა, რომ ყოველთვის სიამოვნებით მინდა ხოლმე საუბარი და მაყურებელსაც აინტერესებს. ბოლო წლებში სულ არის ამაზე საუბარი. ობიექტურები ვიყოთ და თქვათ, რომ ქალაქი, ასე ვთქვათ, არქიტექტურულად ძალიან არ მინდა სიტყვა, ხო რომ არა დამახინჯებულია, თუმცა ახალი მერი სამსახურის გამოეყო ცალკე არა იმაზე მოტივირებული, რომ რაღაცა ეშველოს და შემდგომში მაინც აღარ მოხდეს ეს დამახინჯება და ამიტომაც გატარდა რეფორმები. რა რეფორმები გატარდა და რა არის ახალი მიზნები თქვენი სამსახურის? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები
თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ სამწუხარო რეალობა და ხვდა თქვენ მართალი აღნიშნეთ, არ არის ახარბილო მდგომარეობა ქალაქში ამ კუთხით. თუმცა მოსვლის პირველივე დღიდან ჩვენ დავიწყებთ სისტემური პრობლემების იდენტიფიცირება მერის სამსახურებში, მათ შორის არქიტექტურის სამსახურშიც და იმ შედეგების ასევე რა შედეგებიც გამოიწვია, ასე ვთქვათ, წინა პერიოდში განხორციელებულმა კონკრეტულმა ცვლილებებმა, დავაიდენტიფიცირეთ ეს სისტემური პრობლემები, დავგეგმეთ რიგი საკანონმდებლო და ინსტიტუციური რეფორმების და ცვლილებების და დავიწყეთ ეტაპობრივად ამის განხორციელება. პირველ რიგში აღსანიშნავია ის, რომ ჩვენ რეფორმის ფარგლებში, ინსტიტუციური რეფორმის ფარგლებში გავყავით სამსახური, არქიტექტურის სამსახური, გამომიჯნეთ მისგან ურბანული მიმართულება და შეიქმნა ახალი ურბანული განვითარების საქალაქო სამსახური, რომელიც განახორციელებს ქალაქის სწორი ურბანული განვითარების პოლიტიკას, დადებს, რასაც დაემორჩილება ნებისმიერი საქალაქო სამსახური, რომელიც მუნიციპალიტეტში არსებობს, მათ შორის არქიტექტურის სამსახურიც ბუნებრივია და რა იგულისხმება ამაში. არქიტექტურის სამსახურში მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ურბანული მიმართულება არსებობდა, უფრო ურბანულ სერვისებს ემსახურებოდა და აკლდა პოლიტიკის ნაწილი. ამიტომ შეიქმნა პოლიტიკის ნაწილი ამ ახალ სამსახურში ერთობლივად ტრანსპორტის პოლიტიკასთან ერთად, გამწვანების პოლიტიკასთან ერთად და ეს სამსახური აი ამ დანარჩენ საქალაქო სამსახურებთან ერთად განახორციელებს ქალაქის სწორ ურბანული განვითარების, ასე ვთქვათ, პოლიტიკას. ანუ უფრო მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ გახდეს, უფრო აი მარტივად რომ აუხსნათ, როდესაც ახალი კორპუსი შენდება, რისი ვალდებულება აქვს მშენებელს? ანუ უბრალოდ თუნდაც კერძო სახლია, მაღაზია, უყურეთ ახალი პროექტის შემოგვიძრო უნდა შენდეს. აქ ძირითადად საუბარია იმაზე, ამ ნაწილში, როდესაც ურბანულ სამსახურზე ვსაუბრობთ, საუბარი არის მოზრდილი ტერიტორიების დაგეგმარებაზე, ან სტანდარტული პროცედურიდან გადახვევაზე, როდესაც არის საუბარი, მაგალითისთვის თქვენ მოგეხსენებათ, არსებობს ფუნქციური ზონირება ქალაქის მასშტაბით და თითოეულ ამ ფუნქციურ ზონაში შესაბამისი რეჟიმები არსებობს, თუ როგორ შეიძლება კონკრეტული ტერიტორიები აი ამ ფუნქციურ ზონებში განვითარდეს. როდესაც ხდება კონკრეტული მოთხოვნების დაწესება აი ამ სტანდარტული მოთხოვნებიდან გადახვევის, მაგ შემთხვევაში აი ამას განიხილავს ურბანული სამსახური, იმ წელში რამდენად მოგახსენებთ, რამდენად სწორი არის ეს, ასე ვთქვათ, სტანდარტიდან გადახვევა. ეს შეიძლება იყოს ფუნქციური ზონის ცვლილების განხილვა და ეს შეიძლება იყოს კონკრეტულად თქვენ მოგეხსენებათ ალბათ ინტენსივობის კოეფიციენტის გადაღებული თემა, კოეფიციენტის გადამეტების საკითხი რიგ შემთხვევებში, დიდი ტერიტორიების განაშენიანების რეგულირების გეგმის დამტკიცება. განსხვავებით კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე მშენებლობის ნებართვის გაცემისგან, დიდ ტერიტორიებზე კეთდება განაშენიანების რეგულირების გეგმა. ეს არის დაგეგმარების დოკუმენტი, რომელიც საზღვრავს იქ შემავალი ბევრი მიწის ნაკვეთისათვის კონკრეტულ პირობებს სამშენებლო განვითარებისათვის. აი ამას აკეთებდა არქიტექტურის სამსახურის ურბანული მიმართულება და ეხლა აკეთებს ახალი ურბანული განვითარების საქალაქო სამსახური, რომელსაც თან დაემატა პოლიტიკის ნაწილი, რომელიც, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს იმას, რომ ეს განხორციელდეს უფრო სწორად ქალაქგეგმარების ჭრილში. რაც შეეხება არქიტექტურის სამსახურს. არქიტექტურის სამსახურში ჩვენ დაგვჭა და დავიტოვეთ წმინდა სერვისები, ისეთი როგორიც არის მშენებლობის ნებართვის გაცემა კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე. არსებული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, დადგენილი ქალაქგეგმარებითი პრინციპების და იმ პირობების შესაბამისად, რაც ფუნქციურ ზონირებაში ჩვენ გვაქვს. ანუ თუ სტანდარტიდან გადახვევას არავინ არ ითხოვს, მოგმართავს პირდაპირ ჩვენ არქიტექტურის სამსახურს და იღებს მომსახურებას მშენებლობის თუმცა თბილისში დღეს მიმდინარე მშენებლობების უმრავლესობის ნებართვები გაცემულია ადრე. მაშინ როცა არ იყო ის ვალდებულებები, რომლებიც ახლა ამ მიმართულებით რაიმე ცვლილებები გაქვთ? ავალდებულებთ რომ შეცვალონ თავიანთი ნებართვა და უფრო ცოტა გაამკაცრეთ მათ მიმართ ზომები? სამწუხაროდ ყოველთვის რთულია ხოლმე, როდესაც გაცემულ ნებართვასთან გვაქვს საქმე, თან იმ შემთხვევაში თუ არავინ ამ ნებართვას არ ასაჩივრებს და თან მშენებლობის პროცესი არის დაწყებული, რთულია ყოველთვის, როდესაც
ესეთი სიტუაცია არის კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, პირველი უნდა შეფასდეს ეს, უნდა ინახოს რამდენად კანონიერად იქნა გაცემული მშენებლობის ნებართვა, ბუნებრივია ამის იდენტიფიცირება თუ ხდება ჩვენს მიერ, ხდება შესაბამისი რეაგირება. ყოფილა რამდენიმე შემთხვევა, როდესაც მშენებლობის ნებართვა გაცემული აქტის ფათილობაც მომხდარა თუნდაც მუნიციპალიტეტის მიერ, თავადვე, თუმცა ყველა შემთხვევაში ეს ბუნებრივია რთულია. თუმცა ნებისმიერი ადმინისტრაციული საჩივრის შემთხვევაში მუნიციპალიტეტი განიხილავს ხელმეორედ ნებისმიერ გაცემულ აქტს და სამართლებრივი და ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით იღებს გადაწყვეტილებას, თქვათ, გააბოთლოს აქტი თუ არა. თუმცა ასეთი არარსებობის შემთხვევაში ბუნებრივია რთულია ყველა ესეთ შემთხვევაზე ესეთი რეაგირება მოხდეს. საინტერესოა, რამდენად ესე იგი ხდება კონტროლის შემდგომ დაუშვათ გაეცით რაღაცაზე უფლება, რომ ესეთი უნდა გაკეთდეს და მე ამის ახშობა, იმიტომ რომ ხა ეს უგვესმის რეალურად არც არსებობს ეს სამსახური და რაც არის ამაზე პრობლემატიკაზე თემა, სულ არის საუბარი დაუშვათ არის კონტროლი, მაგრამ რეალურად მოდი შევთანხმდეთ, რომ ვისაც როგორ უნდა ისე აშენებდა. შემდგომ თუ ხდება ამის კონტროლი, რომ რამდენად შეასრულა დაუშვათ მშენებელმა ის წესი, რომელიც უნდა აღასრულებინა. იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად კანონის დარღვევაა, ხო თუ არა? ბუნებრივია, როდესაც გაიცემა მშენებლობის ნებართვა, ასევე განისაზღვრება სანებართო პირობები. სანებართო პირობა არის ნებისმიერი ის შემადგენელი ნაწილი პროექტის, რაც ასე ვთქვათ, მასში დევს და მის მიხედვით უნდა გაკეთდეს უკვე შემდგომში აშენდეს შენობა ნაგებობა. კონტროლზე პასუხისმგებლობა აქვს ზედამხედველობის საქალაქო სამსახურს თბილისში ბუნებრივია, რომელიც ახორციელებს ამ შერჩევით ასე ვთქვათ, კონტროლს, რისკზე დაფუძნებულ კონტროლს, შეგვიძლია ვთქვათ, ბუნებრივია იმის რესურსი არასდროს არ არსებობდა და არც იარსებებს, რომ მუდმივად ზედამხედველობის სამსახური სამშენებლო მოედანზე იმყოფებოდეს და ახორციელებდეს ტექნიკურ ზედამხედველობას. ამის რესურსი არც განვითარებულ ქვეყნებს არ აქვს, ბუნებრივია და იყენებენ ხოლმე ესე კერძო საინსპექციო ორგანოებს, რომლებიც აკრედიტებულები არიან, ჩვენც ასე ვთქვათ, მივდივართ მაგ მიმართულებით, როდესაც მომავალში დავალდებულება იქნება, რომ სამშენებლო მოედანზე არსებობდეს ტექნიკური ზედამხედველობა, რომელიც ანგარიშვალდებული იქნება სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელებელ უწყებასთან და ის პერიოდულ ანგარიშებს წარადგენს და სახელმწიფო ზედამხედველი ფაქტობრივად იქნება დოკუმენტური კონტროლებელი და საჭიროების შემთხვევაში ან საფუძველი ნეჭვის არსებობის შემთხვევაში ნებისმიერ დროს ისედაც შეიძლება რომ მივიდეს და გააკონტროლოს მშენებლობა. ჯამში ვალდებულება არსებობს, ბოლოს მოგეხსენებათ რომ უნდა მოხდეს შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღება, იქ საბოლოო ინსპექტირება ხდება, ეს უპირობოდ ხდება საბოლოო ინსპექტირება და თუ არ იქნება პროექტის შესაბამისად, ასე ვთქვათ, აშენებული შენობა ნაგებობა, ბუნებრივია ექსპლუატაციაში ვერ მიიღება, შემდგომ იწყება უკვე ახალი წრე, მოგმართავენ ისევ არქიტექტურის სამსახურს, რომ დააკორექტირონ, ვთქვათ, გადაიხადონ ჯარიმა, დააკორექტირონ პროექტი, იმ შემთხვევაში თუ კანონმდებლობის შესაბამისად არის განხორციელებული ის გადაცდომა ის თუნდაც მცირედი, რაც არის გაკეთებული მშენებლობის პროცესში, მაშინ პოსტფაქტუმ ნებართვა ჯარიმის საფუძველზე გაიცემა, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეწინააღმდეგება ქალაქგეგმარებით მოთხოვნებს, თუნდაც კოეფიციენტებს აღემატება და შეუძლებელია ზედმეტი მიღება, იქნება რომ მიიღოს. მაშინ მან მოიყვანოს შესაბამისობაში კანონმდებლობის მოთხოვნებთან და მას შემდეგ მიიღებს მშენებლობის ნებართვას. ბატონ თემურ, თბილისში არსებობს ადგილები, სადაც აი მაგალითად ძველ თბილისში ადამიანები ისეთ პირობებში და ისეთ სახლებში ცხოვრობენ, რომ ფაქტიურად ყოველდღე შეიძლება თავზე ჩამოენგრეთ ის ჭერი. ძალიან ავარიული სახლებია. ხო, აი ამ კუთხით რაიმე ცვლილებები გააქვთ? ან გეგმები თუ გაქვთ? ან მაგალითად მშენებლებს თუ ავალდებულებთ, რომ როდესაც უნდა რომ თბილისში რაღაც კონკრეტულ ადგილას ააშენოს, აი თქვენ ნეუბნებით, რომ მოდი აქ კი არა, ააშენე აქ. და აი ესეთი. თუ თქვენ გულისხმობთ კონკრეტულ საინვესტიციო პროექტებს, მუნიციპალიტეტში არსებობს ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახური, სადაც ნებისმიერი ინვესტორ შეუძლია მივიდეს კონკრეტული ბიზნეს წინადადება მიტანოს და კონკრეტულ დახმარება თხოვოს, თუნდაც სხვა საქალაქო სამსახურებთან ან თქვათ არქიტექტურის სამსახურთან ურთიერთობის კუთხით და დაამუშავოს ასე თქვათ ეს ბიზნეს წინადადება და არიან ესეთი ინვესტორები. დრო და დრო არიან ხოლმე, რაც შეეხება არქიტექტურის სამსახურს, ჩვენ უფლებამოსილნი ვართ წარმოდგენილი დოკუმენტაციის შესაბამისად განვიხილოთ და ან გავცეთ მშენებლობის ნებართვა, ან არ გავცეთ, ბუნებრივია ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მოქმედებთ ჩვენ.
ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც ბოლო პერიოდში განხორციელდა, სხვათა შორის დამავიწყდა და მეღნიშნა ის, რომ მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში ჩვენ ინტეგრირება მოვახდინეთ, თუ ეს თქვენ საინტერესო იქნება. ორი ახალი საქალაქო სამსახურის ამ პროცესში, როგორც სხვა ადმინისტრაციული ორგანოების. რას გულისხმობ ხა აღნიშნავ, ესე იგი, გადაწყვეტილების მიღების პროცესში ვთავთ ტრანსპორტის საქალაქო სამსახურს და გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურს. პირველ სტადიაზე, როდესაც ხდება მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობების დადგენა, ანუ პირობების განსაზღვრა პროექტირებისთვის, მაგ დროს დამატებით წარმოსადგენი არის ნებართვის მაძიებლის მხრიდან, მაგალითად ტერიტორიაზე არსებული ხენარგავების ხარისხობრივი შეფასება. ანუ რახი არის, რა ჯიშის არის, თქვათ, რა წლოვანების არის და ასე შემდეგ. პლუს მოვითხოვთ ტრანსპორტის სქემას და აი ამ დოკუმენტაციას ნაწილს, თქვათ, ვაგზავნით გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურში, ნაწილს ტრანსპორტის საქალაქო სამსახურში. ისინი განსაზღვრავენ დამატებით პირობებს პროექტირებისთვის. და იმ დანარჩენ პირობებთან ერთად, რასაც არქიტექტურის სამსახური ისედაც საზღვრავდა ხოლმე წინა პერიოდში, ჩვენ უკვე ვამატებთ იმ დამატებით პირობებს, რომელსაც ეს ორი ადმინისტრაციული ორგანო განსაზღვრავს. მაგალითად, შეიძლება ეს პირობა იყოს ის, რომ ტერიტორიაზე არსებობს ისეთი მნიშვნელოვანი ხე, რომელიც უნდა შენარჩუნდეს და არაფერს დიდებით იმის ანს გადარგვა არც, თქვათ, მოჭრა არ შეიძლება. ამიტომ ეს ჩაიდება პირობად, როდესაც მოიქცევა მშენებლობაში ეს ხე? ანუ ფაქტობრივად ვერ შეეხებიან ამ ხეს, ვერ შეეხებიან და პროექტირება ისე უნდა შენობა რაიმე ტერიტორიას შემოსაზღვრავენ ხის ირგვლივ. მე ვიცი ერთი ახალი შენობა ცენტრალურ გამზირზე, ეთერს გარეთ გეტყვით მაინც კორექტული ვიქნები, სადაც იყო ხე, ძალიან ძველი ხე, რუსთაველის გამზირზე, რამდენიმე კვირის წინ გავერდა ის ხე აღარ არის, იმიტომ რომ ფასაც უშლიდა ხელს. ამაზე ეთერს გარეთ ვისაუბროთ. ამაზე ალბათ უფრო კვალიფიცირებულ პასუხს გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური გაგცემთ. მე გულისხმობ იმას, რომ მშენებლობის ნებართვის გაცემის ადმინისტრაციული წარმოების პროცესში ჩვენ უკვე ვთავთ, ასე ვთქვათ, ამ საქალაქო სამსახურს იმისათვის, რომ ჩვენ არ გვაქვს სპეციალური ცოდნა ამ საკითხთან დაკავშირებით და განსაზღვროს და მეორე ეტაპზე, როდესაც უკვე პროექტი შემოდის, უკვე უნდა დაერთოს მას გამწვანების პროექტი და ტრანსპორტის შემთხვევაში უნდა დაერთოს ზეგავლენის შეფასება საგზაო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე. ბატონო თეორ, ჩვენი დრო იწურება, ნუ მკითხოთ აუცილებლად ურბანულ განვითარებაზე, დღეს რაც არის მთავარი პრობლემა, მართლა რაღაცა ასანთის კოლოფებივით რომ ჩადგმული ყველგან ოღონდ ადგილი იყოს და ხანდახან გასავლელი სივრცე აღარ არის. აი როგორია მიდგომა დღეს? ახლა გამოსწორდა ეს რეფორმაც მოხდა, რომ ოღონდ ადგილი იყო და სადმე ჩავდგათ სახლი? თუ რაღაცა ვითვალისწინებთ იმას, რომ ამ ქალაქში აღარ ეტევა ფიზიკურად ამდენი შენობა, ამდენი კორპუსი, ამდენი ცათამბჯენები, აღარაფერს უძახი, რომ ამახინჯებს. აი ესეთი როგორია მიდგომა დღევანდელი დავშოთ სამსახურის თქვენი სამსახურის? მიდგომა არქიტექტურის და ურბანული სამსახურების ორივე სახელით ვიტყვი, არის ის, რომ გართულ და გარკვეულწილად ტერიტორიის დაგეგმარების დოკუმენტების დამტკიცება და მშენებლობის ნებართვის გაცემა, ოღონდ გართულებაში მე არ გულისხმობ იმას, რომ დაუსაბუთებლად რაღაცების მოთხოვნა ხდება ბუნებრივია. ამ შემთხვევაში არის საუბარი იმაზე, რომ ბევრი სხვა ფაქტორის გათვალისწინებით ხდება გადაწყვეტილების მიღება, რაც აქამდე ხდებოდა, პლუს მოითხოვება სკრუპულოზურად ის დოკუმენტები, რაც მანამდეც იყო განსაზღვრული კანონმდებლობით, თუმცა რატომღაც არ მოითხოვებოდა ხოლმე ყველა შემთხვევაში, მაგრამ მეორეს მხრივ იმისათვის, რომ არ იყოს შეფერხებული კეთილსინდისიერი ნებართვის მაძიებლის მხრიდან, ასე ვთქვათ, მისი საქმიანობა, არქიტექტურის სამსახურში მაგალითისთვის შემიძლია აღვნიშნო ის, რომ ჩვენ დავნერგეთ ახალი სისტემა შეფასების და მონიტორინგის თვითონ შიგნით სამსახურში, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენს მიერ გაწეული მომსახურების ხარისხის კონტროლს მუდმივად. სერვისის ტიპიური სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მუდმივად გვედოს ხელი პულსზე და ჩვენს მიერ ასე ვთქვათ გაცემული პასუხები იყოს გასაგები, ანუ არაბუნდოვანი, დასაბუთებული და
ვადაში გაცემული ეს პასუხები, ამიტომ პარალელურად ჩვენ ამასაც ვაკეთებთ და 10 მაისიდან ფაქტიურად გავუშვით ეს ახალი სისტემა, რომელიც შედეგებიც უკვე სახეზეა. დიდი მადლობა ბატონო თემურ საუბრისათვის, თქვენ ახალი ხელმძღვანელობებს ვზანდებით, ამიტომ ჯერ კითხეთ რა რეფორმებია და ერთ წელში უკვე უფრო მოვალი წლის 10 მაისს უკვე თქვენი მუშაობის შედეგებზე ვისაუბრებთ. დიდი სიამოვნებით. დიდი მადლობა თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი ბატონი თემურ ბოლოთაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. და ჩვენი გადაცემაც დასრულდა, ასეც იყო 22 ივნისის დილის განთიადი კახა მიქეშულთან და რუსუდან გეჯეძესთან ერთად. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. სასიამოვნო ნაყოფიერ შაბათ კვირას გისურვებთ და ორ შაბათ დილაც რა თქმა უნდა გეოლდებით ეკრანებთან. მომავალ შეხვედრამდე წარმატებები.